ce în prezentație mi-a dat amisco, e fi a să tișe sau lec. Ar da o să fie universitate, mă gândeam, tu ar să devii și cu orieta stormetia, nu orieta stormetia, dar albă tot orieta stormetia, nici a autorit, va tare coleva. Special tot pisat pentru coleva ipo. Coleva și mă zile, da, asos da stormetia studenti, da, ca că da, să fie dobrivi, a să fie anchetireva. Cu interesul de politicul vectorii, dar misi de mult de guleba, climatul de sakit, sakit, ca și evit, mă gândeam, pe plus, spada, spașe de ghirat, mi-i gândeam, iar ca uite, nu-ți nasar ghetul, ci roșie, sad lebeli, este alin reprezentabil, statisticul lui Masad pe Aravis, mă gândeam, carbul, trend de bizar, nu carbul, imartul lui Bebis, mașa ne vede Aris, rizgăbuți ca obede mai întâi, momentan, mi-i gândeam, timp să vezi, rog, acolo și de guleba. Asolul da trameti studenti iho, unde ni tratru, umbre ulesu, ma mați orisiho, sau ne mismet olo facultăți, mi-am fizicose, geografe, biologie, chimicose, de ase șemdec. Da, tavidan ca câte bulie se ia anchetile bismi feduit, samus da samma matgan normal, ce ne stau tot tormus de 8%, identificile ca câte tavisi tavis, politicul i cuțunile bismi feduit, rogors, memarscane. Am și cu și gulis mai clasic, arată cum de clasicul i memarscane, memarscane, este martivat, rotuat. Aradării gradația, am șept cu așa în prezentație, este zara, cum și nouă, cu toate centrii de ansat de comarți, când vin de centrii de ansat de comarți. Ozdeuri, Madgani, dacă uite, 30% identificări de rogoși mi-am arciun, a se vece în arcea vezi, e trat cum am de aro, cu atra astrul, de aici, marțea ne văd, astrul de mi-am arciun, eu văd, s-a cum ales ați zasul, le vii, unele nimic s-a pus rămas, este șef a servit zalie, zoga de tavi, tavi, cotunile va gamoi, hata, pe urmă, zdați amete, dacă uite, ozdeat familia, procentul, este gândit să dorim să se arate interesul, să ai tot stând, duceam o pe Belia, am politicul, am și apoi am spectru și. E clar, tu am venit timp să da sam student, să rămân la stavici, colegul mi-a spus, da, pe urmă, am și eu, da, mă gândeam, ca o bebi Eirt Has, Dimitru Iesu Cinola, na primă cinie, te reprezentați în scanul lui Băși, ca o bebi Eirt Has, da, tu imi s-am da sam student, să avem da mas vaccin, să am zedi as procentat, am holul ce mă voi parle, nu mai ține nebat, rămân stavici, stau sase, uți odem ne, achidan, otmus de at procent, se zic, ormus de ciud meti, nadamieni, chiceți, sandor, climatistul leba, adamieni, smierea, inducire voi. Am asta dacă și rebi, ciun gamer trebuie să-i dea gloc neva, nu are istu, are ris, așa că culebe pe ari, mă gândeam, e sublot, mi-e că te servești pactat. Epsi procente, adică epsi studenti, de actori, dati procente, are cu oameni și dați în nebuli. Acolo urmă am văzut, dați în nebulebi, oricum de cine de adamiani, ați procentat, dar aici dăm de auzit, poate să-i dea gamut la, tframet m-am dat gamer, mi-e țari, o dată promete procente, ca de la fel informările vă lubi zoare. Anu, da obligat patare ancheta, rămâs și dați arico, regreto de mine multiple choice, iar am titon de da ețără, zalien moglet, ram de nime, chit coază de im sa chit cărță rămâs de stresul la parachet, zalien sa baziso, informațiului sa bune pus metodo, mâna se mebi anchi de vreo rața sa mesnie ro masala, rasa sa si sini gați nobile vi iubne, de unde e pasuhat, nu, vet naglebat, asuhat, soret. Da, acolo vi ceau toaletru, o zdati procent, tu gada la hau, da sa baziso, etne, tana bari mesnie ora cu ea, sa chit trebuie o sirtulis, da mi-a spus că tot zalien sa baziso, ceau toaletru, da, acolo vi 20% tu gada la hau, da mi-a nis soli pasuhebit, mașini nu mas ceau tuli ditru gada la hulia, pe agața informatul lobis, ragața zvoare. Unde e tu asro? 82% iho, sorry, pasu că picum, dar 80% de zemo, te hlam și gni taș la și așa eu, dar 82% iho, mi-a zis, samo zdarva procenti. Am studenta bisa, mat, vergada la fe, sa bazi s-o informeri lui Zvoare, anu sa e tot vedeau vine, 82% sa verga se s pasufi, da, achidam că am uitat, avea terti este dascunaro, izini sa e tot, am tkice, dar sunt nevoli, ormuz de 15 studenti, da, Uzdați ca amet, samo za 2%, acum da arena e sa vă situația la climatul sulebaze, da hrule de sa vă poziția sa în climatul sulebaze, mai înțeleg am ieșit mierea la gamă zgoiului. Și atunci cu problema că tot și ce aveți, da, rad obițal în hrule de poziția sa, mi-u hedeau de mi s-ar arăta pe diari sau din amici ce să fie, pasul cu coțele în martivi, da hedeau să pasul și la țipo. Nu, rapid mă mută, fă la sa să arăt pasul fie, mă gândeam și ne-ar sobrevi, tu al s-a zbisit, es ase iho. Dreondele lecții sunt zani, es bolo slide, am zis ține slide, dacă ce-i de bachi de bolo scan. Mă gândeam, dreondele, mă să spun, prezentații sunt randenime, mizani ari, dar arti ari sunt anti-mizani, să spun, dar ar mi-i doar o gagetă. Mi-i doar om, am zilit at sabune mi-i spun, tolo, principe și rom ar uipot, tu studente vzeri, la pare că-ți hadia, dar ara profesionale vzeri, cum doar o randenime profesional sa suhedau. Ar uipot, im s-a văzut, 8% șoris, dar rad
თქმა უნდა, ეს პრეზენტაცია არ ისახავს არც ერთი თქვენგანის პოლიტიკური კუთვნილების ან მოსაზრებების შეცვლის მცდელობას, დარჩით ის რაც ბრძანდებით, აბსოლუტურად მხოლოდ და მხოლოდ მინდა გარკვეული კრიტიკა იქნება გარკვეული კრიტიკა ბოლოსკენ, მაგრამ ძირითადი ნაწილი იქნება ასე ვთქვათ, საბუნებისმეტყველო ბაზისები, რაც განსაზღვრავს თვითონ კლიმატის ცვლილებას. და პასუხი კითხვაზე, ადამიანის მიერ არის ინდუცირებული თუ არა, მეორე ნაწილი იქნება ცოტა კრიტიკული და აქ შემოვა სწორედ ეს პოლიტიკური ნაწილი, რომელიც სათაურში იყო და არ მინდა რომ დღეს იყოს რაღაცა დასკვნების გამოტანა. მე თვითონაც დიდად დასკვნებს არ გავაკეთებ. რა თქმა უნდა, ძალიან გამეხარდება თუ ვთქვათ, გარკვეული ადამიანები გადააფასებენ თავიანთ შეხედულებებს. შესაძლებელია არც მოხდეს ესე, მაგრამ მთავარი პრინციპი რაც არის, ვინც სტუდენტებს ეხება და განსაკუთრებით არასაბუნებისმეტყველო სტუდენტებს, თუმცა ბუნებისმეტყველებიც მოიკოჭლებენ ამაში, მინდა რომ ძალიან საბაზისო დონეზე გავერკვეთ რა არის საკითხი, სანამ საერთოდ პოლიტიკურ ჩინგვთან გადავალ და ასე ვთქვათ, განმაზოგოთ ამ საკითხს. ეხლა სანამ შემოვიდოდი, ჩემი მეგობარი მეუბნებოდა რომ ხომ იქნება ეს ისე მარტივი როგორც ABC, ანუ ანაბანასავით. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ უნდა გითხრათ და ყოველთვის ვამბობ ხოლმე ამას ჩემს ლექციებზე, რომ ჩემი ლექციების უმრავლესობა თუ არ არის დახურული და სპეციალიზირებული, არის სწორედ არაბუნებისმეტყველებისათვის განსაზღვრული, რის გამოც მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე რომ ეს იყოს ძალიან მარტივი. ასე რომ თუ ვინმე ელოდება ძალიან დიდ სირთულეებს, უნდა გაუწრეს თქვა ну, სირთულეებს, მე მეცნიერულ სირთულეებს ვამბობ წარმოდგენით თვალსაზრისით, უნდა გაუწრულო იმედები და უნდა უთხრა რომ არა, დღეს ეს არ იქნება, იქნება ძალიან მარტივად, რამდენადაც შესაძლებელია, არა ბუნებისმეტყველმა და არა ტექნიკური დარგის წარმომადგენელმა ეს გაიგოს. თუ გნებავთ რომ უფრო მათ ჩაიხედოთ, სპეციალური ისუ არის გამოსული, ანუ სპეციალური ნომერი არის National Geographic-ისა, რომელიც თავიდან ბოლომდე ეწუნება კლიმატის ცვლილებას, უფრო ღრმა და არ არის ეს მარტივი საკითხავი, რატომღაც ცვლილება National Geographic-ის მარტივი საკითხავი და არ არის, იმიტომ რომ აკადემიურთან მიახლოებული ინფორმაცია არის და თვითონ უფრო ღრმად მოუნდება ანაბანა და ასე ვთქვათ, მთელი კატაკლიზმები რაც შეიძლება იყოს ან არ იყოს, ან თუნდაც პოლიტიკური ჭიდილი ამ ნომერში შეიძლება მოიწიოს. ყველას გადავიდეთ ახლა ძინო ლექციას და ყველა ძალიან კარგად. შეიძლება რო სინათლე ჩავახლოთ. იმიტომ რომ სლაიდები არ გამოჩნდება კარგად. თან განსაკუთრებით ეროტიკა. ისე რომ ხო, ამიც ეს ჩანს თუ არა, იმიტომ რომ მინდა რომ ეს იყოს დაფარული უფრო ვიდრე კარგია, ხო? ყველას ალბათ ყველას ნანახი გაქვს ცნობილი ფილმი ტიტანიკი, ბლოკბასტერი, სადაც კეიტ უინსლეტი და ლეონარდო დიკაპრიო დაკავებულები არიან სექსით მანქანაში, რომელიც დგას თვითონ ემაზე, რა ქვია, გემბანზე, ნუ გემბანზე თუ სათვალცემაში, თვითონ ტიტანიკში, რა. ეს კადრი გახსოვთ და მეორე კადრიც გახსოვთ, ეს ცნობილი, სადაც კეიტ უინსლეტი უკვე დაორთქლიუ ფანჯარას კიდებს ხელს. ყველა ჩვენგანი ნამყოფი არის ისეთ ოთახში, თუნდაც აქ, სადაც ბევრი ადამიანი არის, ჩვენ ჩვენი ენერგიას გამოვცემთ, ჩვენს ნიფროციტელი გამოსხება, ანუ სითბოს გამოვცემთ. ისევე როგორც შესაძლებელია ბევრი თქვენგანს ჰქონია სექსი მანქანაში, ზამთარში განსაკუთრებით, და იცის რასთან არის ეს დაკავშირებული. დაკავშირებულია ეს დიდი რაოდენობის ენერგიის გამოყოფასთან, თუ არის ზამთარი და თუ არის დაკეტილი მანქანა. სითბო ვერ გადის მაინც და მაინც კარგად, რის გამოც ის იორთქლება, ძალიან დიდი რაოდენობის ენერგია გროვდება თვითონ მანქანაში და ბოლოს ვრცხელა. ეს სიცხე არ არის ის სიცხე, რაც კესობრივი აღზნების დროს არის ხოლმე, არა მარტო ეს არის, არამედ არის ჩვეულებრივი ფიზიკური პროცესი. დახურულ სივრცეში, როდესაც იზოლირებულია გარემო და გარემოსთან მიუხედავად იმისა, რომ გარეთ ზამთარია, თქვენ დიდი რაოდენობის ენერგიას გამოყოფთ შიგნით, ტემპერატურა შიგნით იწევს. რაც ხადია, რომ როდესაც ჩვეულებრივი კონდენსირების მეთოდით, ეს ძალიან მარტივი ფიზიკის მეთოდი, მარტივი ფიზიკური მოვლენის გამო, ზედმეტი ორთქლი კონდენსირდება იმაზე, რა ქვია, შუშაზე და ტემპერატურა არის აწეული. პრინციპი გესმით, ზუსტად ამ პრინციპს ვაგრძელებთ. ვხედავთ დედამიწას და წარმოსახვითი, ეს არის სხივები, რომელიც შემოდის, ესე იგი მზის სხივი, რომელიც ეცემა დედამიწას. ძალიან მარტივი რაღაცა ხდება, ზუსტად ისევე როგორც სექსი რო გქონდეთ მანქანაში, ანალოგიური რამ ხდება. მზის სხივი ეცემა დედამიწას, ის აირეკლება, დედამიწას ათბობს. ძალიან მარტივია, ხო, ამაზე ვთანხმდებით. ელემენტარული ფიზიკა არის და ვიცით როგორ ხდებით. ჩვენს გარშემო არის ატმოსფერო და სლაიდზე ჩანს ჰაერი, რომელიც ამ ატმოსფეროში არის, რა პროცენტით რისგან შედგება.
ყველაზე დიდი რაოდენობა არის აზოტი, დაახლოებით 78% არის. შემდეგ მოდის დაახლოებით 21% ეს არის ჟანგბადი. შემდეგ მოდიან ინერტული გაზები და წითელ ხაზს რომ ხედავთ, ეს არის ნახშირორჟანგი. ანუ ნახშირორჟანგის რაოდენობა ძალიან ცირი არის ატმოსფეროში. ამ დანარჩენ აირებთან შედარებით. ახლა მინდა პატარა ლილიული გადახვევა გავაკეთო და გითხრათ, რომ ვისაც არ უნდა დაუსვათ კითხვა, რა არის სიცოცხლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი, პირველი პასუხი იქნება ჟანგბადი. გარკვეულწილად ეს სწორიც არის. მაგრამ იმისათვის, რომ სიცოცხლე წარმოშობილიყო, არის ერთი ელემენტი, რომელიც გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი არის, ვიდრე ჟანგბადი. ჟანგბადი სიცოცხლის შენარჩუნებისთვის აუცილებელი ეს არის როგორი ელემენტი არის, ისიც მხოლოდ იმ ორგანიზმებისთვის, რომლებიც იყენებენ ჟანგბადს. იმიტომ რომ არსებობენ ქემოსინთეტიკოსები, ეგრეთ წოდებული ორგანიზმები, რომლებიც არ წაჭიროებენ ჟანგბადს და მათი, ასე ვთქვათ, სასიცოცხლო ენერგია ქიმიური მის დაშლის ენერგიიდან მოდის. მაგრამ ამას ერთი ცოტით თავი რომ დავანებოთ. იმ ფორმით, რა ფორმითაც ჩვენ სტერეოტიპულად სიცოცხლეს ვიცნობთ, მისი შენარჩუნებისთვის აუცილებელი ელემენტი არის ჟანგბადი. მაგრამ არაფერი არ წარმოიქმნებოდა, რომ არ იყოს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ამ კუთხით სამყაროში. თქვენ თუ წარმოიდგენთ პერიოდულ სისტემას ადრემას მენდელევისას ეძახდნენ დღეს, ნუ პოსტსაბჭოთა სივრცეში მაინც მენდელევისას ეძახიან, ის შედგება კლასიკური 107 ელემენტისაგან, დამატებული რამდენიმე ელემენტი, რომელიც შემდეგ ჩამოყალიბდა, ჩავთვალოთ რომ 107 არის და მთელ ამ 107 ელემენტს წავდოთ უზარმაზარი დარგი, რომელსაც ჰქვია არაორგანული ქიმია. არის ერთი ელემენტი, რომელიც გამოყოფილია ამ 107 პლუსიდან და მას სწავლობს მთელი უზარმაზარი ასევე მიმართულება მეორე ქიმიისა, რომელსაც ჰქვია ორგანული ქიმია. ეს არის ელემენტი, რომელზედაც დღეს ქვეყნდება ლაპარაკი და მის წარმოებულებზე. ელემენტი, რომელსაც ჰქვია ნახშირბადი. არის უნიკალური ძალიან ბევრი თვისების გამო და სიცოცხლე ვერანაირად ვერ წარმოიშობოდა ნახშირბადი რო არსებობდეს. ეხლა მაგალითსაც გეტყვით, პირდაპირ კორელაციაში არ მოდის იმასთან, რასაც მე ვამბობ, მაგრამ როდესაც თქვენ კითხავთ ადამიანს, რომ სუნთქვისთვის რა არის საჭირო, ადამიანის სუნთქვისთვის რა არის საჭირო, იმისათვის რომ ასე ვთქვათ, ჩავისუნთქოთ, რა თქმა უნდა, ის დაიწყებს ჟანგბადზე, ფიქსდება გეტყვით, რომ ჟანგბადია. ის იმავე ლოგიკით, რა ლოგიკითაც გელაპარაკეთ, რა თქმა უნდა, ჟანგბადი არის არსებითად მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ სიცოცხლე შევინარჩუნოთ. იმიტომ რომ ჟანგბადი მას წარმოქმნის ჰემოგლობინთან, კინასთან მერე გადადის ეს იმაში, რა ქვია, ყველა უჯრედში და კვებავს, ასე ვთქვათ, ну მარტივად რო ვთქვათ, კვებავს. მაგრამ ბავშვი როდესაც იბადება, თუნდაც მერე სიკვდილამდე, ჩვენ როდესაც სუნთქავთ, ანუ ჩვენი ფილტვები, რომ გარკვეული კუნთების გამო იჭიმება და ჰაერი შემოაქვს, არის არც მეტი და არც ნაკლები ნახშირორჟანგის დამსახურება, ნახშირბადის წარმოებაში. ანუ და ეს არის არამატო ადამიანის, ასე ვთქვათ, თვისება. ძალიან ევოლუციურად ძალიან უკან რომ წავიდეთ, ძალიან ადრეც კი, იქ სადაც ჩნდება ტვინის ჩანასახი და ევოლუციურად მოგზოტვინი არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ძველი სტრუქტურა. აქ არის ზუსტად სუნთქვის ცენტრი განთავსებული და იმისათვის, რომ ის წერტილი, ის ცენტრი აიგზნოს, რომელიც ბრძანებას აძლევს ჩვენი ფილტვების კუნთებს, იმისათვის, რომ გაშალონ ფილტვების კუნთები და შეისუნთქონ თუნდმოსავით ჰაერი, სწორედ ნახშირორჟანგის კონცენტრაციის დაგროვებას უკავშირდება სისხლში. ანუ ნახშირორჟანგი რო არიყოს, ჩვენ ვერ ჩავისუნთქავთ. მიუხედავად იმისა, რომ ის გგონია, ასე ვთქვათ, ცუდი აირი, ცუდი გაზი. ხშირად ერევა თოლმე, არაფერი ცუდი ნახშირორჟანგში არ არის, საციკლო არის მხოლოდ ნახშირჟანგი, არა CO2, არამედ CO5 აირი, მაგრამ დღეს მასზე არ გვექნება ჩვენ საუბარი. შემოდის სხივი, ეცემა და რადგან ეს ნახშირორჟანგი CO2 არსებობს ატმოსფეროში, თუნდაც იმ მცირე რაოდენობით, რა მცირე რაოდენობითაც ჩვენ გვაქვს, აღმოჩნდა, რომ ნახშირორჟანგი არის ისნაერთი, ის ქიმიური ნივთიერება, რომელიც არაჩვეულებრივად კარგად იკავებს სითბოს. თითქოს თერმოიზოლატორის ფუნქციას ასრულებს. მას შეუძლია სითბოს შეკავება. ჩვენ ვთქვით, რომ დედამიწაზე დაცეული სხივი ათბობს დედამიწას, ინფრაწითელ გამოსხივებად ეს გარდაიქმნება. ჩვენ ყველა ვასხივებთ ინფრაწითელს, რაც როგორც კი თბილი ხარ, იმ წუთში ინფრაწითელი გამოსხივება შეიძლება დაფიქსირდეს. ჩვენ ვათბობთ, ჩვენ კი არ ვათბობთ, რა თქმა უნდა, დედამიწა თბება და ეს სითბო ნახშირორჟანგის საშუალებით კავდება რაღაცა გარკვეული წონასწორობითი თვალსაზრისით. ორი წყარო არსებობს ნახშირორჟანგისა ატმოსფეროში, საიდან გროვდება. ეს არის ვულკანები, ეს არის გეოლოგიური პროცესები, რომელიც გამოიწვევს ძალიან დიდი რაოდენობით ნახშირორჟანგს.
და ასევე ევოლუციის პროცესში ამას ძალიან ხელს უწყობს სწორედ მწვანე საფარი და განსაკუთრებით ოკეანეების მწვანე საფარი, სადაც ფოტოსინთეზის შედეგად წარმოიქმნება და ნუ ფოტოსინთეზი ხა თქვენ იცით ალბათ არ შეგაცნენ თავშორის არის სუნთქვა. So ფოტოსინთეზის პროცესი, სადაც მწვანე საფარი შეიცვისებს ასე ვთქვათ ჟანგბადს და გამოუშვებს ნახშირორჟანგს. ასეულობით მილიონი წლების განმავლობაში დედამიწის გარშემო ატმოსფეროში დაგროვდა ეს 2% ნახშირორჟანგისა, რომელიც დინამიკურ წონასწორობაში იმყოფება და ბევრი ასეული მილიონი წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, 2% იცვლებოდა სხვადასხვა დროს, მაგრამ ეს ის არის, რაც დღემდე მოიტანა სიცოცხლე დედამიწაზე, რაც აკავებს, ასე ვთქვათ, სითბოს და ტემპერატურა არის ის, რაც არის დედამიწაზე. ეხლა ძალიან ლოგიკური კითხვა. თუ სინათლის სხივი შემოდის ერთი მხრივ, ატმოსფეროში შემოდის, ეცემა ის დედამიწას, ათბობს მას, გარკვეული რაოდენობა აირეკლება, რატომ არ გადის უკან, რატომ ჩერდება, რატომ აქ კითხვა ის კი არის, რატომ არის CO2 კარგი შემაკავებელი, არამედ სხივი რატომ არ გადის და რომ გასულიყოს სხივი უკან საბოლოო ჯამში, ხო? აი ისე იმ სლაიდზე რომ დავკვირდეთ, მაშინ დედამიწას არაფერი გაათბობდა და პრობლემა დადგებოდა მისი გამყინვარებისა. ანუ სხივი, რომელიც შემოდის, კავდება და კითხვა არის, რატომ? სხივისთვის სულ ერთი არ არის? და ეს არის სერიოზული კითხვა, რომელსაც, ესე იგი, ლოგიკურად ადამიანები განსაკუთრებით საქმეში ჩახედული არაპროფესიონალები სვამენ. რა მნიშვნელობა აქვს, ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ატმოსფერო, რომელსაც შემოდის ეს არაფერი სინათლის სხივი და არაფერი შედეგად უნდა გამოდეს. აქ არის, უნდა ოდნავ გადაუხვიოთ ელემენტარული ფიზიკა და ამასაც უნდა შეთანხმდეთ, რაც შეთანხმებულია სამყარო. გარკვეული პერიოდის განმავლობაში შეგონათ, რომ სინათლის სხივი არის მხოლოდ სხივი. ნიუტონის შემდეგ ეს პარადიგმა შეიცვალა, რა თქმა უნდა, და სხივი, სინათლის სხივი იქცევა ორნაირად. პირველის პირობითი გამოხატვა ეს არის, როგორც ნაწილაკი თითქოს ისე იქცევა და მეორე ეს არის იქცევა ისე როგორც ტალღა. ამიტომ შევთანხმდეთ, რომ ეს ნამდვილად ესე, ახლა ნუ წავალთ დეტალებში, როგორ რანაირად ხდება ეს, რომ თან ნაწილაკიც არის, თან ტალღაც, მაგრამ ფიზიკოსები ამაზე შეთანხმებულები არიან. ეს თავის დროზე არავის არ ჯეროდა, დღეს ყველას ჯერა. არ დაჯერებაზე და ჯერაზე იქნება ასევე ლექცია და ბოლოსკენ ამაზე ვილაპარაკებთ. და ხდება ერთი უცნაური რამ. ტალღას, როგორც მოგეხსენებათ, აქვს სხვადასხვა სიხშირე. არის მოკლე ტალღები და არის გრძელი ტალღები. ტალღა, რომელიც წარმოიქმნება, ნუ ტალღა დავარქვათ ახლა მას, ტალღა, რომელიც წარმოიქმნება მზეზე და თქვენ იცით ნამდვილად, რომ მზე ეს არის უზარმაზარი ვარსკვლავი, სადაც თერმობირთვული რეაქციების კასკადი მიდის, სინთეზის რეაქციები არის, იქიდან გამოიყოფა ძალიან დიდი რაოდენობის ენერგია, რომელიც ფოტონებად გარდაიქმნება, ანუ სინათლეთ, რომელიც მოდის, ეს არის გარკვეული სიხშირის ტალღები, რომელიც მოკლე ტალღები არის, რომელსაც განსაკუთრებულად მაღალი ენერგია აქვს. როდესაც ის დაეცემა დედამიწაზე, იმისათვის რომ გაწფეს დედამიწა და მთელი ამ ფიზიკური პროცესის შედეგად, ის კარგავს რაღაცა გარკვეულ თვისებებს, ძალიან მარტივად რო თქვა, მისი ტალღის სიხშირე იცვლება და თქვენ სქემატო გამოხატულებას ახლა ხედავთ სლაიდზე, შემოსული სხივი მარცხნიდან არის მოკლე ტალღა, რომელიც გაჭრის მთლიანად ატმოსფეროს და ყოველგვარი ენერგიის დანაკარგის შედეგად ეცემა იმას, რა ქვია, სხეულს. არეკლი უკვე სხვა სიხშირის არის, რომელსაც აღარ აქვს ასეთი ძალა და ხელი ეწყობა CO2-ის მიერ, რომელიც თავისთავად წარმოადგენს, ესე იგი, თერმოიზოლატორს, მის შეკავებას. ანუ სითბო ერთი მხრივ, როდესაც მოდის, უკან ისეთი რაოდენობით ვეღარ გადის, თუმცა სისულელი იყოს, რომ ვერ გადის, მაგრამ ისეთი რაოდენობით ვერ გადის და ტემპერატურული რეჟიმი, რომელიც დამყარებული არის ატმოსფეროში დედამიწაზე, არის მეტნაკლებად ერთნაირი და დინამიურ წონასწორობაში არის მოსული უკვე მრავალი ასეული მილიონი წელი. ან ეს ამას ეძახიან სათბურ ეფექტს. ანუ სათბურში, თქვენ იცით, ძალიან დაბალი ტემპერატურითაც კი შესაძლებელი არის მას ვქოთ ყვავილების გამოყვანა და ზუსტად ამის გამო იქ მიდის რაღაცა ცხოველმყოფების პროცესი, მცენარეები დიდი რაოდენობით არიან, როგორც ორი ადამიანი სექსის დროს მანქანაში, როგორც ბევრი ადამიანი შეზღუდულ სივრცეში, ასევე მცენარეებიც სათბურში ბევრნი არიან, იქ მიდის ცხოველმყოფების პროცესი, რა თქმა უნდა ისინი ათბობენ თავისი აი ამ ცხოველმყოფების პროცესის შედეგად იმ ლოკალურ ჭალებში ატმოსფეროს, სადაც ატმოსფერო არ არის, მაგრამ მეტაფორულად ვთქვათ, რომ თითქოს ეს ატმოსფერო არის. მიუხედავად იმისა, რომ სათბურში არის შუშისა, მაინც ეს არის თითქოს მისი CO2
და მყარდება რაღაცა გარკვეული, ესე იგი, დინამიკური წონასწორობა, ისე არ ჩათვალოთ, რომ სათქურის გათვლა სულ არ ჭირდება, ჭირდება, მაგრამ გაცილებით უფრო მცირე, ვიდრე შეიძლება ეს მათემატიკური გამოთვლით მას დასჭირდეს. Да, ეს არის სათბური. Ану, ჩვენ აქამდე რაც ვილაპარაკეთ, ეს არის სათბურის ეფექტი, რომელსაც ადამიანები დემონიზირებას აკეთებენ საქმეში ჩაუკედავთ და სათბურის ეფექტი არ არის ძალიან ცუდი. კი არა, საკმარისად კარგი არის. Ану, ნორმალურ დინამიკურ წონასწორობაში ყოფი წეორის რაოდენობა ქმნის სათბურის ეფექტს, რომელიც ჩვენ გვაცოცხლებს. Რომ არ იყოს ეს სათბური ეფექტი, სულ წინასწარიზე როგორც განახეთ, ზისხირი გავიდოდა მთლიანად, ანუ რო არ არსებობდეს CO2, ოდნავ გაათბოდა დედამიწას, ისევე როგორც სექსის დროს მანქანაში რომ ჩაგეწიათ მთლიანად ფანჯარა, არაფერი სიათლის იმას როგორც სიტყვას არ შეაკავებდა და თქვენ გაიყინებოდით, სექსის თავი არ გეკნებოდათ. ზუსტად იგივე დაემართებოდა პლანეტას, რომელიც ახლა თქვენ სლაიდზე არის. ანუ პლანეტა სათბური ეფექტის გარეშე იქნებოდა მუდმივად გამყინვარება მდგომარეობაში. ანუ აი ასეთი ხინულით დაფარული. Ну, ეხლა ეს რა თქმა უნდა პირდაპირ ის არის მოდელირება, უფრო სიმბოლური ნახატი არის, მაგრამ მაინც. Ану, შევთანხმდეთ იმაზე, რომ ეს არის ძალიან მარტივი ფიზიკური პროცესი, ყოველგვარი და აქამდე რაც ვილაპარაკეთ, ამაში არაფერი საკამათო არ არის, იმიტომ რომ ფიზიკოსებს ეს ძალიან დიდი ხნის წინ დამტკიცებული და ამაზე დავა არ არსებობს, ეს არის ჩვეულებრივი, ძალიან სტანდარტული პროცესი. დედამიწა ექცევა ესეთ იმაში, რომ ეს სათბურში და არის ეს სათბურის პროცესი, რა ვიცი. ეხლა სანამ გადავიდოდეთ უფრო ბრმა განხილვაზე, მინდა რომ ვიცით არსებობს სკეფსისი. Და სკეფსისი, რომელიც რამდენიმე, ну, ბევრ სხვადასხვა უმოგრავი კითხვა არის აგერ ბეკა მამაკაშვილი, რომელიც მეხმარებოდა ამ სლაიდების აწყობაში, 200 რაღაცა კითხვა არის ყველაზე მეტად გავრცელებული, როდესაც ადამიანები სკეპტიკურად უყურებენ საერთოდ ამას, რა ქვია, მომიგრულა 200 რაღაცა კითხვას, თუმცა რომ ისინი შეიძლება დაჯგუფდეს და ყველაზე უფრო სტერეოტიპულ კითხვებში გამოისახოს სკეპტიკოსი ადამიანები. მათი ორი ძირითადი მიმართულება არის ეს, რომ კლიმაქსის ცვლილება საერთოდ არ მიდის. და მეორე არის, რომ კლიმატის ცვლილება მიმდინარეობს, მაგრამ ის ადამიანის მიერ ინდუცირებული არ არის, ანუ ბოლო პერიოდში არსებული. ასევე არის ესე იგი მოსაზრებები, რომ მეცნიერებს კონსენსუსისთვის არ მიუღწევიათ ამ ორ საკითხთან დაკავშირებით. ასევე არის მოსაზრება, რომ დაგროვილი ნახშირორჟანგი, ანუ ის თანხდება, რომ ნამდვილად არის ეფექტი, მაგრამ დაგროვილი ნახშირორჟანგი სულაც არ არის ადამიანის მიერ ინდუცირებული, არამედ ეს არის ვულკანებისა და გეოლოგიური პროცესის შედეგად. და მათ იმათეს ამ ბოლო პერიოდში და ამის გამო არის დაგროვებული. ასევე ამბობენ, რომ პლანეტა თავისი ჰაერით, ხმელეთით და ოკეანებით არ თბება. ზამთარი არ ხრება, რაც ნამდვილად ფაქტი არის და კატასტროფები არ მატულობს. Ну, ეს კიდე, ასე ვთქვათ, საკამათოა. აქა მინდა რომ დავიმახსოვროთ ეს, ასე ვთქვათ, ეს ნაწილები და გადავიდეთ უკვე შედარებით უფრო არა შედარებით, არამედ ჩემის აზრით სანდო სამეცნიერო მონაცემებზე. ეს არის ერთ-ერთი ძალიან სანდო და თქვენ ხედავთ ესე რომ NASA-დან გამოწერილი სლაიდი, რომელიც ანახებს რამდენიმე ათეული ათასი წლის განმავლობაში ნახშირორჟანგის კონცენტრაციას ატმოსფეროში. არასოდეს 50-იან წლებამდე, როგორც NASA ამბობს, ნახშირორჟანგის კონცენტრაციას არ გადაუჭარბებია აი დონისათვის 300-ის გასწვრივ რომ არის ხაზი. და სადღაც 1950 წლიდან ის გვაძლევს პიკს და ატმოსფერია მაღლა, ანუ დრამატული, ასე ვთქვათ, ავარდნა. ცხადია, რომ პირველი ლოგიკური დასკვნა ეს არის, რომ ან ვულკანებისა და გეოლოგიური პროცესების დიდი რაოდენობა მოხდა გაცილებით უფრო დიდი, ვიდრე ამ ასეული ათასი წლების მანძილზე იყო და ამან დააგროვა, ასე ვთქვათ, ნახშირორჟანგი. ან კიდევ ეს მეორე მხრივ ემთხვევა ტექნიკურ რევოლუციას, ინდუსტრიულ რევოლუციას, როდესაც სულ უფრო და უფრო დიდი რაოდენობის საწვავს, ბუნებრივ საწვავს ცვავთ და CO2 გამოიყოფა. სხვა გზა CO2-ის, ანუ ეხლა რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ ასე ვთქვათ, ორი ძირითადი, ეს არის, რა ქვია, წყარო არის CO2-ის ატმოსფეროში. ვიღაცა შეიძლება დაებადოს კითხვა, რა თქმა უნდა, რომ საიდან ვიცით, კი, ანუ 50-იანი წლებიდან დაწყებული გასაგებია, რომ რაღაცნაირად ადამიანები ზომავთ, მაგრამ რა ვიცით, ეხლა 400,000 წლის წინ იყო ეს თუ არ იყო. საკმარისად ეგრეთ წოდებული tricky question არის, მაგრამ ამაზე და მეცნიერებას პასუხი აქვს. ბევრი სხვადასხვა მეთოდით ხდება ამისი შემოწმება, ძალიან ბევრით. ამაზე თავსა შეგაცმეთ, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მეთოდი არის ეს არის ანტარქტიდის ყინულის, ასე ვთქვათ, ანალიზი. ყინულის ანალიზი ხსენებათ, რომ ანტარქტიდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში არ გამოყვალა და
ციკლის განმავლობაში ყინული იდება, მას იღებენ ხოლმე და შემდეგ რაღაცა სპეციალური ანალიზი ზუსტად საზღვრავენ ამაზე, შემდეგ ექნება ლაპარაკი როგორ, საზღვრავენ მრავალი ათეული ათასი წლის წინ, რა შემადგენლობისა იყო ეს დალექილი, ასე ვთქვათ, თეორიის რაოდენობა. ბევრ სხვა მეთოდთან ერთად წარმოიღოთ, რომ ეს არის მარტო, ბევრ სხვა სამეცნიერო და უამრავი სამეცნიერო დარგი არსებობს, რომელიც აკეთებს ამ ანალიზს და მიიღო ეს დასამტკიცებულებად, რომ NASA ეხლა რატომ მომყავს მაგალითად თქვენ მე გეტყვით, მაგრამ იმიტომ რომ NASA-ზე იქნება აგებული ტელეპრეზენტაცია, მაგრამ მიიღო ეს მტკიცებულებად და ასე ვთქვათ, გამოდო თავის იმაზე, ეს საიტზე, რომ ნუ ეს ნამდვილად ესეა. გითხარით, რომ ძალიან ბევრი მეცნიერი და დარგი არის ჩართული კლიმატის ცვლილების შესწავლაში. იმდენად უცნაურადაც კი ეს მარტო კლიმატოლოგები არ არიან, ძალიან ფიზიკოსები, ასტროფიზიკოსები, ესენი არიან ბიოლოგები, ბიოლოგიის ძალიან ბევრი მიმართულება, ასე განსაჯეთ ბოტანიკოსებიც და ზოოლოგებიც კი, მაგალითად და ეკოლოგები განსაკუთრებით, რომლებიც ცხოველთა ეკოლოგიაში მუშაობენ. მაგალითად ბოლო 50 წლის კი ან 50 წლებიდან დღემდე ბოტანიკოსებმა, გეობოტანიკოსებმა და ზოოლოგებმა შეამჩნიეს, რომ სამყაროში ხდება ძალიან უცნაური პატერნი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით მიგრირებად სახეობებთან დაკავშირებით, თუ ცხოველებზე არის ლაპარაკი, რომ მათი მიგრაციები და განსახლება ხდება უკვე ბოლო ათეული წლების მანძილზე, ხდება იმ რეგიონებში, სადაც მათ ადრე არ ესაქმებოდათ, სადაც ბუნებრივად ისინი შეზღუდულები იყვნენ ცივი კლიმატის გამო. ანუ ათვისება დაიწყეს ამ ცხოველებმა და მათი არეალები გაფართოვდა. ზუსტად ასევე გეობოტანიკოსებმა დააფიქსირეს და ძალიან დიდი ინფორმაცია დაგროვდა იმის შესახებ, რომ მცენარეთა მთელი თანასაზოგადოებები მიიწევენ ისეთი იმისკენ, რა ქვია, სარტყელებისაკენ, სადაც მათ ადრე არაფერი არ ესაქმებოდათ. ადრე მეგულისხმობ რაღაცა გარკვეული მოკლე პერიოდის განმავლობაში, რომ 100 მილიონი წლის იქით ვეზავთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს პატერნი შეამჩნიეს. ეს არის ასე ვთქვათ ერთ-ერთი მარტივი გამოსახულება, გაცილებით უფრო პირდაპირი და რთული გამოკვლევები ხდება პირდაპირ დაკავშირებული საკითხთან, მეცნიერების მხრიდან, ფიზიკოსები, ქიმიკოსები, მეტეოროლოგები და კაცრავად, რა თქმა უნდა, ბიოლოგიის სხვა დარგები, ასე ჩატოლეთ, მათემატიკაც, რა თქმა უნდა, ამაში და მოდელირებები ძალიანად ჩართული არის. ეს უამრავი სხვადასხვა მეცნიერი იკვლევს, ზოგიერთი ეთანხმება, ზოგიერთი არ ეთანხმება იმენს, რაზედაც ჩვენ აქვს დღეს ლაპარაკი, მაგრამ ერთმანეთს რომ მაღალი იმპაქტ ფაქტორის, მაღალი ინდექსის, ციტირების ინდექსის გამოჩენილი მეცნიერები სულ სხვადასხვა სფეროდან ჩართულები არიან ამ საქმეში, იკვლევენ მას, ზოგი უარყოფს, ზოგი არ უარყოფს, მაგრამ ბევრი არის ის, ვინც იკვლევს თავის სფეროებს. არსებობს, რა თქმა უნდა, სინთეზი. ვიღაცა ორგანიზაციები, რაღაცა ორგანიზაციები აკეთებენ ამ მონაცემების სინთეზს და არა მარტო მათ მიერ აღებულ იმას, რა ქვია, მასალას, არამედ მაღალი იმპაქტის ფაქტორის ჟურნალებში გამოქვეყნებულ სტატიებს და თავს იყრის, სადღაც ეს გარკვეული ინფორმაცია. ეს სადღაც შესაძლებელი იყოს NASA, ეს შესაძლებელი იყოს ევროპული სააგენტოები და ბევრი სხვა სამეცნიერო და სამეცნიეროსთან ახლოს დაკავშირებული ორგანიზაციები. NASA რატომ მოვიყვანე მათ, რა ქვია, მაგალითად, იმიტომ რომ ყველაზე უფრო, მე თუ მკითხავ, შეიძლება ვცდები, მაგრამ დღეს თანამედროვე სამყაროში ყველაზე უფრო sophisticated, როგორ არის ქართულად, ნატიფი, დახვეწილი ტექნოლოგიის, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიით აღჭურვილი ორგანიზაცია არის, რომელიც არა მარტო კოსმოსს იკვლევს, ეს ძალიან კარგად ვიცით, არამედ კოსმოსიდან იკვლევს პლანეტა დედამიწასაც. და ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. ახლა ამ სქემატურ სლაიდზე გამოხატული არის თანამგზავრების უხვი რაოდენობა, რომ და ისინი რას აკვირდებიან და რა რაოდენობის და როგორი მონაცემები არის ხოლმე აღებული. იქნება ეს ხმელეთთან დაკავშირებული, იქნება ეს ატმოსფეროსთან დაკავშირებული, სხვადასხვა სამიზნეები, ოკეანეები, მზის გავლენა და ასე შემდეგ. ანუ ის უამრავი თანამგზავრი იქნება, თუ ნებისმიერი სხვა ტექნიკური აპარატი მიწაზეც და ოდიში მაღლაც, დიდი ხნის განმავლობაში აგროვებენ ინფორმაციას და აგროვებენ საკმარისად აკურატულ ინფორმაციას. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მონაცემები და აი ინტერპრეტაციაზე შესაძლებელია თქვენს დავა. მაგრამ, ნუ ეს ასეა. მათი მიერ მოგროვილი ინფორმაცია სხვადასხვანაირად ინტერპრეტირდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ფაქტი ერთია, როდესაც ედება ეს მონაცემები ერთმანეთზე, ეს არის ნახშირორჟანგის თანამგზავრებიდან მიღებული ნახშირორჟანგის კონცენტრაციის რუკა და ციტო ზონებში თქვენ ხედავთ, რომ CO2 ნიშნავს, რომ CO2 გაცილებით უფრო დიდი არის კონცენტრაცია, ვიდრე ვთქვათ მწვანე ზონებში. დინამიკაში და ზუსტად ესევე ჩანს, ანუ იმ პერიოდის განმავლობაში, რა პერიოდისზე და მე თქვენ გელაპარაკეთ, როდესაც თანამგზავრები იყო გაშვებული და პრიმიტიული, ჯერ კიდევ პრიმიტიული მონაცემები იყო, ზუსტად ემთხვევა, რომ წითელი, მოციტალო, ასე ვთქვათ, ფერი იზრდება დროთა განმავლობაში.
და ის უფრო და უფრო მეტ ტერიტორიას ფარავს. ეს არის ტემპერატურის ცვლილება, ასევე ესე იგი ნასას მოპოვებული მასალების შემდეგ პროექციების და მოდელირების შედეგად. ერთ-ერთი არ ვიცი ჩანს თუ არა, რომ ეს არის მე-19 საუკუნის ბოლო ხანებიდან დედამიწაზე ტემპერატურის ცვლილების დინამიკა და დღევანდელი მეცნიერები, არამარტო ნასა, არამედ ყველა ის სააგენტო, რომელსაც მე-19 მანამდე გელაპარაკეთ, ამბობენ, რომ საშუალოდ 0.85 გრადუსით დათბა. უფრო მეტად ვიდრე თქვათ იმ დინამიურ წონასწორობაში იყო, რაც მანამდე აი ამ პიკამდე ვილაპარაკეთ. ეხლა მინდა რამდენიმე საკითხს მივაქციოთ თქვენი ყურადღება, განსაკუთრებით იმას, როდესაც ლაპარაკობენ და ამბობენ ხოლმე, რომ სკეფსისის დროს, რომ პირველი კლიმატის ცვლილება არ მიმდინარეობს, მეორე რომ მიმდინარეობს, მაგრამ ადამიანის ხელი მას არ ურევია, ეს ორი ასე ვთქვათ ახლო დამოკიდებული სენტენცია არის, მაგრამ ერთ-ერთი სერიოზული არის, ხშირად გაიგონებთ, რომ მეცნიერებში კონსენსუსი არ არის. ადამიანის მიერ არის გამოწვეული ეს, თუ საერთოდ მიდის თუ არა. და ამას ძალიან ხშირად გაიგონებთ ტელევიზორიდან იქნება ეს თუ ნებისმიერი პრესის მედია მატარებლიდან. კლიმატის ცვლილების, ესე იგი ადამიანის მიერ ინდუცირებულ კლიმატის ცვლილებას არ ეთანხმება გარკვეული რაოდენობა მეცნიერებისა. ნამდვილად, ეს ფაქტია. მათი გვარები არიან ჩამოწერილი. ეს ის მეცნიერები არიან, რომელიც რაღაცა გარკვეული ცენზით სარგებლობენ, რაღაცა გარკვეული ინდექსი აქვთ ციტირებისა, რაღაცა გარკვეულ მაღალი იმპაქტის ფაქტორის ჟურნალები იღებენ მათ გამოკვლევებს და აქვეყნებენ. ანუ მე ახლა რომ მოვიდებო დავჯდე რიგითმა ბიოლოგმა, როგორც ახლა ფეისბუქზე დამიწერეს, რომ შენი დიდი ბიოლოგს რატო კითხულობ ამ ლექციებს, ვინახარო, რომ დავჯდე ზუსტად ასე, ჩემს დაწერილ სტატიას რა თქმა უნდა არ წაიკითხოს არავინ, ანუ ამ ადამიანებს რაღაცა გარკვეული ცენზი უნდა ჰქონდეს. ეს ადამიანების რაოდენობა არის, ამ ადამიანების რაოდენობა არის აღრიცხული, ვინც ჩართული არიან და რეგულარულად აქვეყნებენ სტატიებს და იკვლევენ. პირველი სლაიდი და შემიძლია ლინკიც მოგცეთ საკმარისად სანდო, საიდან მოდის ეს ინფორმაცია, არის ყველა ის მეცნიერი, რომელიც არ თვლის, რომ ადამიანის მიერ არის ინდუცირებული, ის სერიოზული მეცნიერი, რომელიც არ თვლის, რომ ადამიანის მიერ არის ინდუცირებული კლიმატის ცვლილება და დაკვირდით რიცხვს. ეს არის 32%. Ну, შეკავეთ. ვინც ეთანხმება? სლაიდი 1. სლაიდი 2. სლაიდი 3. სლაიდი 4. სლაიდი 5. სლაიდი 6. სლაიდი 7. სლაიდი 8. სლაიდი 9. სულ სერიოზული მეცნიერები და ტარანათვით არის. ძალიან მარტივი არითმეტიკა არის ბოლოს და ბოლოს, იმიტომ რომ ჟურნალების რაოდენობა შეზღუდული არის. მარტო ჟურნალში მე მარტო კარ გამოცემას არ გულისხმობ, მაგალითად იმპაქტი ფაქტორის კვლევების რაოდენობა შეზღუდული არის და ადამიანები, რომლებიც განსაზღვრავენ ტონს, მეცნიერები ასე ვთქვათ, რომლებიც განსაზღვრავენ ტონს სამეცნიერო მეთოდის სათურგოთა, ну, მეცნიერების ამ მიმართულებისა არის შეზღუდული რაოდენობა. ისინი შეიძლება ეხლა ძალიან აკურატული რიცხვია 259, მაგრამ ნუ შეიძლება იყოს 10 პლუს 10 მინუს, მაგრამ ის რაოდენობა, რომელიც ვიცით, არის 259 მეცნიერი. ვინც ეთანხმება არის 227 და ვინც არ ეთანხმება, ის არის 32. ანუ 98% 12 საწინააღმდეგოს. ამ ბაზაზე მე არ ვიცი, თქვათ, შეიძლება თუ არა ითქვას, რომ მეცნიერები კონსენსუსთან, რომ მეცნიერებს კონსენსუსი უჭირს და არ არიან შეთანხმებულები ამ საკითხზე. 98% საკმარისად მაღალი რიცხვია იმისათვის, რომ ვთქვათ, რომ კონსენსუსი შედგა. ამისი გამოხატულება არის, რა თქმა უნდა, ეს გაეროს უამრავი პროტოკოლი, რა თქმა უნდა, უამრავი სტატია, რომელსაც ისინი ხელს აწერენ თვითონ და ამბობენ, რომ ნამდვილად და ასე შემდეგ. ცხადია, მაგალითად იტყვის, რომ მაინც არ ეჯერა და უკვე გადავდივართ კონსპირაციის თეორიაში, ხო? იმიტომ რომ თქვა, ესენი ყველანი არიან შეკრულები, რაღაცა გარკვეული ესენი აქვს, რა ქვია, პოლიტიკური ბიზნესი არის იმისათვის, რომ და ეს მრავალწერტილი არასოდეს არ სრულდება და ბევრი რამის მოგონება შეიძლება, მაგრამ ფაქტი რჩება ფაქტად. ადამიანთა რაოდენობა, რომელიც სერიოზულად მუშაობს ამ საკითხზე, მათი 98% შეთანხმებულია. ამიტომ კონსენსუსი არის. მეორე საკითხია, ჩვენ ჯერა თუ არ ჯერა და მართლა ხო შესაძლებელი 92-დან იყვნენ სიმართლის მატარებლები. ეს ერთი წუთით გვერდზე გადავდოთ. უბრალოდ პასუხი კითხვაზე, არის თუ არა სამეცნიერო აკადემიურ სფეროში კონსენსუსი, არის დადებითი. მეცნიერებმა მიაღწიეს კონსენსუსს და საკმარისად დიდი ხნის წინ. ამიტომ თუ გაიგონებთ, რომ მათ კონსენსუსი არ აქვს, ჩათვალეთ იმ წუთში გადახსენდეთ თქვათ ეს ციფრები.
Ехла მინდა რომ 1-3 სლაიდი დავხუროთ და უფრო შედარებით უფრო ხრმად ყოველგვარი შიშებისა და აპოკალიფტური სურათების დახატვის მიუხედავად დავსვათ კითხვა. კი ბატონო, 0.85 გრადუსი დაიწია ტემპერატურა. თქვა დაუშვათ რომ ეს ასეა და ჯერ აღვაპარაკოთ ეს ადამიანის მიერ არის მართლა ინდუცირებული თუ არა. ფაქტია და ბევრი მკვლევარი იმ 32-დანაც კი საკმარისად ბევრი ამბობს რომ კი ბატონო აიწია ტემპერატურა, მაგრამ ადამიანის როლი აქ შედარებით უფრო ნაკლები არის. სანამ ამ საკითხზე გადავალთ, უბრალოდ კონცენტრირდეთ იმაზე, აიწია და 0.85 ასე ვთქვათ გრადუსით. რა არის ეს, რა შეიძლება, რაში შეიძლება იყოს ეს გამოხატული? ხურავ ამას და 1-3 მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო და ძალიან რეკომენდაციას გაძლევთ. უმრავლესობა ალბათ ინგლისური იცით, შეხვიდეთ ამ საიტზე, ამ პორტალზე, რომელიც არის სრულიად ღია ჩვენნაირი ადამიანებისათვის. ეს არის NASA-ს კლიმატის სპეციალური პორტალი, სადაც ონლაინ და ასე ვთქვათ, real-time, ეგრეთ წოდებულ real-time რეჟიმში ხდება ატვირთვა მონაცემების და გაანალიზებული მონაცემების, ან მხოლოდ მონაცემების, ზუსტად აი იმ სატელიტების იქნება თუ უამრავი მეცნიერის მიერ გამოქვეყნებული სტატიების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ NASA არის ორგანიზაცია, რომელსაც ფინანსურად შეუძლია ამისი აწევა, NASA არის ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია ტექნოლოგიურად ამისი გაკეთება და ბოლო შტატები არის ის ქვეყანა, რომელიც ნუ ამ იმის რა ქვია, კოსმოსური ბრძოლების შედეგად ჯერ კიდევ არ ჩამოსულა ქვემოთ, საბჭოთა კავშირი აღარ არის და ის ჯერ კიდევ ლიდერობს. შესაძლებელია კოსმოსისათვის ისებისა და NASA-ს ასე ვთქვათ დაფინანსება შეიძლება ცოტა შემცირდა როგორც თვითონც უწოდებენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენი გადასახედიდან მათ არაფერი უჭირთ, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საიტი ჩემი აზრით და ვაი, შეჭედა. რომელიც შეგიძლიათ როდესაც შედიხართ, ნახულობ ბევრ სხვადასხვა სამეცნიეროდ გამართულ ინფორმაციას და მინდა მიაქციოთ ყურადღება რამდენიმე აი ამ ქვე იმას, რა ქვია, ბატანებს ასე ვთქვათ, ხო? Evidence, რომელსაც ქვია, ესე იგი ფიცებულებები, causes, რომელსაც რაც არის ეგ გამოწვევი მიზეზები და კლიმატზე არის ლაპარაკი, ეფექტი რა შეიძლება მოხდეს და სამეცნიერო კონსენსუსი შემიღწეულია თუ არა, გარკვეული ძალიან მნიშვნელოვანი თვალნათები, მაგალითები არის თუ არა ეს მართალი და შემდეგ რა თქმა უნდა არის კითხვები. მაგალითად, ფაქტებზე და ევიდენსებზე, ეგრეთ წოდებულზე თუ არის ლაპარაკი, ანუ მტკიცებულებებზე. ეს პირველი სლაიდი არის ის, რომელიც მე თქვენ განახეთ. შემდეგ მას ჩამოუყვება განმარტებები და ეს ძალიან მომწონს, იმიტომ რომ არის ჩვენთვის ზუსტად. არა ღრმად ჩახედული მეცნიერებაში ჩახედული ადამიანებს. ძალიან სამწუხაროდ ეს არის ინგლისურად. ეხლა მიუხედავად იმისა, რომ NASA-ს მთელი ინფორმაცია, მათ შორის სურათებიც კი ეს მინდა რომ იცოდეთ, რომ სურათების ჩამოტვირთვა თქვენ შეგიძლიათ სრულიად უფასოდ და მისი გამოყენება უბრალოდ NASA უნდა იყოს ასე ვთქვათ კრედიტირებული რეგისტრაციაც. ასევე ტექსტიც. მინდა რომ გვაქვს მოლაპარაკება NASA-სთან, რომ ნება დაგვთონ რომ ესე იგი ეს თარგმნოთ ქართულად და თუნდაც National Geographic-ის საიტზე დაიდოს, ან კიდე ნეიტრალურ საიტზე არა აქ ამის მნიშვნელობა, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული public domain-ი არის, ინგლისურად შეიძლება ბევრს არ კონდეს ეს ინფორმაცია, ვერ უბრალოდ არ იცოდეს ინგლისური და თლად ბოლომდე ვერ გაერკვას. თუ ნება დაგხდეს, იმიტომ რომ იქ თარგმანის აკურატულობაზე არის ლაპარაკი და ეს მექანიზმები არის მოსაძებნი როგორ და რანაირად, მაშინ შესაძლებელია ჩვენ ასე ვთქვათ დავდოთ. თუმცა თავისი მენეჯმენტი ამას დაშიგდება მაინც, იმიტომ რომ რადგან მოგახსენეთ, რომ real time რეჟიმში ეს სულ update-ს განიცდის ინფორმაცია, ამიტომ ვიღაცა საჭირო არის, რომელიც მიადევნებს ამას თვალყურს და ქართულიც არ ჩამორჩება ინგლისურს. მაგრამ სანამ ეს ქართული საიტი არ აქვს, ან ნებისმიერი ადამიანი, რომელიც აქ არის, შესაძლებელია ეს ვთქვათ რაიმელი ასამთავრობო საკვლევი ორგანიზაციის ბაზაზე და შეიძლება NASA-ს მიიღოს უფლება და თარგმნოს. ანუ ეს არ არის, ასე ვთქვათ, მაინდა-მაინც ჩემი დეფიქსი, რომ National Geographic-ზე იყოს, თავარია რომ იდოს. რომ დაუყვებით ამ საიტს, ძალიან ინფორმატორია და ძალიან მნიშვნელოვანი არის. ნახავთ, რეები ხდება, რა შეიძლება მოხდეს, то есть უბრალოდ ეხლა რა ხდება, რა ინფორმაცია ფლობთ და ეგრეთ წოდებული ევიდენსები, ანუ მტკიცებულებები. არის თუ არა ზღვის დონე იწევს თუ არა დათბობასთან ერთად. აქ შეგიძლიათ ჩამოიმასნათ, რა ქვია, ჩამოშალოთ და ჩამოაგრძელოთ თითოეულს, რომ დააჭერთ, რა თქმა უნდა, გადიხართ იმას უფრო ღრმად სამეცნიერო, მაგრამ მაინც პოპულარულ მონაცემებზე. აქ აგერ ხედავთ მაგალითად ზღვის დონის აწევის დინამიკას. 1 წამით გავხსნათ ეს და შემდეგ დავბრუნდეთ უკან. იმისათვის რომ
განახოთ რამდენად ეგრეთ წოდებული sophisticated და ეს წითელი ბურთულა, რომელიც სპეციალურად სლაიდები არ გავაკეთე და ეს მოვიტანე, იმიტომ რომ დამამტკიცებელ საბუთად რო ეს მართლა real time-ში მიდის, ანუ პირდაპირ დროში დაკავშირებულია იმ მასალასთან, რომელიც შედის და ასე ვთქვათ, იცოლება თქვენ თვალწინა არა ცხადია, იმიტომ რომ ეს ხოლო წუთიერი update-ს მე შეიძლება რაღაცა გარკვეული ანალიზი, მაგრამ რაღაცა გარკვეული ინფორმაცია და მონაცემები როგორია შემდეგ ის დაიდება და გრაფიკი რაღაცნაირად იცოლება ხოლმე. უფრო ღრმა გრაფიკებში და სწორ შედიხართ იგივე იქნება და უფრო ეს იქნება უკან რომ გამოვიდეთ ზღვას რაც შეეხებოდა გლობალური ტემპერატურის აწევასთან დაკავშირებით ცალკე არის მიზნები მთელი დეტალები დინამიკაში ასევე გადადიხართ ბევრ სხვადასხვა ქვედა საიტებზე მათ შორის იმ სლაიდზე რომელიც მე თქვენ განახეთ და 1880 წლიდან 2013 წლამდე გლობალური დათბობის და გათბობის დინამიკა სხვა შორის ამას ძალიან საინტერესო ისეთი იგავური ისტორია აქ არ ვიცი ესეთ ოფ ტოპიკი არის არ ვიცი რამდენად მართალია მაგრამ აბრალებენ მეფე გეორგ მესამეს ჯორჯი მესამეს ბრიტანეთის იმპერიის დროს მოგეხსენებათ რომ ეს მეფე ფსიქიურად დაავადებული იყო ბოლოში ძალიან გარეკა საწალმა მაგრამ ჰქონდა ესეთი იდეფიქსები როგორც ამბობენ არ ვიცი ახლა მართალია თორემ მაგრამ ესეთი ლამაზი ზღაპარები მაინც არის და ჰქონდა იდეფიქსები რომ ბრიტანეთის იმპერია თქვენ ისეთ რო ყველაზე დიდი იმპერია იყო ფართობის მიხედვით რომელსაც 10 მეგი უარსებია ჩინგისხანის იმპერიაზე დიდის კი და ერთშემიერ დილას რო გადაიგვცა გადაწყვიტა რომ მას უნდა ცოდნოდა მთელი იმპერიის ფარგლებში კონკრეტულ დღეს რა ტემპერატურა არის ინდოეთიდან დაწყებული, იმიტომ რომ ამერიკის კონტინენტით დამთავრებული, რის გამოც მისი ბრძანებით ეს კლიმატის, ახლა კლიმატის დაკვირვებისას ქვია, მაგრამ მაშინ ტემპერატურის ზომების, ასე ვთქვათ, სადგურები მოეწყო მთელი იმპერიის მასშტაბით. ну реальную историю ამბობს რომ ფლატესი არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორც ჩანს სურვილი იყო და ახლობით 80-იანი წლებიდან უკვე 1880-იანი წლებიდან ეს პასუხი არის იმაზე, რომ საიდან ვიცით, უკვე სამყაროს ძირითადი წერტილებიდან ძალიან აკურატული ინფორმაცია ყოველდღიური გაზომებისა ლონდონში იკრიბებოდა, შემდეგ ეს უკვე გადავიდა თქო სხვა ქალაქების და სხვა მეტროპოლიების, მეგაპოლისების ფლობელობაში და კაცობრიობა, ან თანამედროვე მეცნიერება ამ წლიდან განსაკუთრებით ზუსტად იცის დედამიწის გარშემო ძალიან დიდ ფართობზე რა ტემპერატურა იყო ბევრ წერტილში. აქიდან იწყება ზუსტად ასვლა. შემდეგ უკვე როგორც ნახეთ ის სლაიდი, სადაც თვითონ NASA აკეთებს და უკვე პირველი თანამგზავრი გაეშვა, უკვე ეს აქტუალური აღარც არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ასტრონომიული სიზუსტით შეიძლება განსაზღვრონ ნებისმიერ წერტილში რა ტემპერატურა არის. დინამიკა აჩვენებს იმას, რაც ჩვენ უკვე ნახეთ. ეხლა ზოგი ოკეანეები, არის თუ არა ოკეანეები, ძება თუ არა. აქ შეგიძლია ბავშვებისთვისაც კი არის ეს, ესა რა ქვია, ერთი ცალკე პორტალი, ქვე პორტალი. და ვიდეო შეგიძლია ნახოთ, რომელიც მთლიანად გამდიდრებული არის მონაცემებით. არის თუ არა, ტბება თუ არა, ასე ვთქვათ, ოკეანეები. შევთანხმდეთ იმაზე პირველში, თუ შევთანხმდით, რომ ამ მონაცემების მიხედვით ჰაერის ტემპერატურა ნამდვილად იწევს, ამ მონაცემების მიხედვით თუ შევთანხმდით იმაზე, რომ ისე რა ქვია, წყლის ტემპერატურა ნამდვილად იწევს და ხმელეთის ტემპერატურა ნამდვილად იწევს, რჩება, რა თქმა უნდა, ლოგიკური გაგრძელება იმისა, რომ ყინული, რომელთაც არის დაფარული დედამიწა, უნდა განიცდიდეს დეპრესიას, ნუ იმას, კლებას. ამაზედაც, რა თქმა უნდა, მონაცემები არსებობს, დაწყებული კოსმოსური გადაღებებიდან იგივე დინამიკით და ნამდვილად ფაქტი არის, კიდევ ერთხელ გახსენებთ, რომ ჩვენ არ ვდაობთ ჯერ კიდევ იმაზე, ვის მიერ არის ეს გამოწვეული. მაგრამ მთელი ეს დინამიური სურათები ანახებს ჯიუტად, რომ ყინული, ძალიან მარტივი დასამახი არის კოსმოსიდან ალბათ, რომ ყინული, რომელიც რაღაცა წლის განმავლობაში იყო აქ, ეხლა არის აქ წარმოსული. ეს ლაპარაკი არის ძირითადად პოლუსებთან მიმართებაში, ასევე გლეშერები, ანუ ყინვარები, მათი რაოდენობა და ყინულის რაოდენობა აქაც იკლებს. შეიძლება ვიღაცას ვთქვათ კითხვის ნიშანი დასვას, მაგრამ იმასთან დაკავშირებით, რასაც ახლა გეტყვით, ანუ საქართველოს გამოდგება თუ არა მაინდამაინც ამის დამადასტურებლად, მაგრამ ბოლო წლების მანძილზე შეიძლება რაღაც უცნაურ დინამიკას ჩემხედვა ვინც არის, ან ჩემზე უფროსი, შესწრებოდა ესე დინამიკას, რომ ჩემი ბავშვობის დროს პინვარწველი ჩვენი იყო გაცილებით უფრო მეტად ყინულით დაფარული, ვიდრე არის ეხლა ზამთარშიდაც კი. ვინც გუდაურში დადის ბევრი ათეული წლებია, რაც უფრო ხშირად დავიროთ გუდაურში, მით უფრო სეზონი უფრო გვიან და გვიან იწევს. ბოლო წლების მანძილზე თქვენ დააკვირდებით, რომ რა თქმა უნდა ადამიანები და ტურიზმი დამოკიდებული არის ამაზე, ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოდის საზღვარგარეთიდან, თუნდაც უკრაინელებს უყვართ ახლა ძალიან სამწუხაროდ ბოლო პერიოდში
სხვა ჩრდილო დაუძინებელ მეგობრებსაც ჩამოსვლა და მათ ხელოვნური თოვლით, ასე ვთქვათ, ვუფარავთ იმას, რა ქვია. როდესაც ჩემ ბავშვობაში ხელოვნური თოვლი როგორც ესეთი არ არსებობდა და მასაც ნოემბრიდან აუდიოდით და სრიალებით ძალიან კარგად ერთი ათჯერ მაინც დამტვრეული ვარ. ეს შეიძლება არ გამოდგეს და ვიღაცა მომედაოს, ცხადია რომ საქართველოს არ შეიძლება ვთქვათ განიხილო როგორც გლობალური ისა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი პრიმიტიული ესეთი დაკვირვებით საქართველოშიდაც რაღაცა უცნაური ხდება. ეხლა წარმოიდგინოთ რომ ანალოგიური უცნაური ხდება მთელს მსოფლიოში და ვიღაცა ერთიანებს ამას და ამბობს რომ არა ხალხო ყინული ნამდვილად უკან იწევს. ანუ ჯერ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ არ ვლაპარაკობთ იმაზე ადამიანის მიერ არის გამოწვეული ეს, მაგრამ ის რომ ეს პროცესები მიდის, ოკეანე თბება და ეს ადუღებით არ უნდა გამოხატოთ, არ უნდა გეგონოთ რომ ადუღდება, ჩვენთვის შეუმჩნეველი ტემპერატურის არის ის რომ ტემპერატურა იწევს 0.8-8 დაწეული, ის რომ ტემპერატურის რეკორდი, რაც კი 1880 წლიდან დაფიქსირებულა, იყო 2015 წელს, ყველაზე მაღალი ტემპერატურა, ნუ ახლა ეს ფაქტებია, ხო? რა თქმა უნდა, ფლუქტუაციას განიცდის, არ არის საჭირო რომ ესე იგი 2014-ში ყოფილიყო, შეიძლება გაცილებით უფრო დაბალი ყოფილიყო ვიდრე 2013-ში, მაგრამ მაინც მზარდი ბრუდი აქვს ამას და 2015 წელს, ანუ შარშან იყო დაფიქსირებული მსოფლიო საშუალო ტემპერატურა ყველაზე უფრო მაღალი, რომელიც ოდესმე კი დაფიქსირებულა 1880 წლიდან. იგივე საიტს რომ ჩაუყვეთ, დაინახავთ და არ მოგაცხენთ რომ რეები არის, ვთქვათ, კიდე რეები არის, რა ინფორმაცია არის და შეგიძლიათ გადახვიდეთ გვერდზე, ასევე ფაქტები, ბევრი ფაქტი, გამომწვევი მიზეზების შესახებ. როდესაც ცოტახანში ვილაპარაკებთ და ეს არ მინდა ახლა ეს საიტი, უბრალოდ განაგებ აი პორტალს და ამით დავასრულებდი და არის თელი გვერდი ეფექტი რა შეიძლება გამოიწვიოს და რაც იწვევს უკვე კლიმატის ცვლილება. პრინციპში ეს ყველაფერი რაც არის აქ და იწვევს ძალიან ბევრ ცუდ რამეს და ახლა არ თქვენ ალბათ ეს კარგად იცით კიდევაც, ფაქტებით არის გამყარებული. და ამაში მე მაგალითად პერსონალურად არა მარ საფუძველი ეჭვი შევიტანო. ერთი რამ რაც მე ცოტა მაღიზიანებს პერსონალურად ეს არის იმ პოლიტიკური ფლანგის მხრიდან, რომელიც იზიარებს ამ მოსაზრებას, რომ ადამიანის მიერ არის ინდუცირებული გლობალური დათბობა, ცოტა ეს ჭყალებში ისტერიჩკული ინტერპრეტაცია სამეცნიერო მონაცემების და კივილი, რომ აი 96 წელს ყველაფერი დაიფარება წყლით, რომ მალე იმას ვისა შემდეგ მოდის 96 წელი, მართალია თქვა რაღაცა კატრინა არსებობს და ბევრი ადამიანი კვდება, მართალია შესაძლებელია კატაკლიზმები უფრო ხშირად ხდება ვიდრე საჭიროა, მაგრამ ყველანაირი პროგნოზი, როდესაც საქმე ეხება ამით, როდესაც საქმე ეხება კლიმატს, გასაკეთებელია მეცნიერებისა და მეცნიერები არ აკეთებენ ამას. ეს არის ყოველთვის მე პოლიტიკური ინტერპრეტაციების ამბავი იმისაც, რომ გაამძაფრონ სიტუაცია. გამძაფრებული სიტუაციის შედეგად მოგწინააღმდეგე ფლანგს ეძლევა ძალიან სერიოზული კოსირისა იმისაც, რომ კითხვას რა სად არის ახლა. ერთ-ერთი პოლიტიკური ასე ვთქვათ ფრთის მიერ შეერთებულ შტატებში 90-იანი წლების დასაწყისიდან თქვა, რომ 2000-იანი წლების დასაწყისში რაც მეცნიერებმა მოიძიეს ინფორმაცია, კივესტის კონსულები არის ფლორიდასთან. კივესტი აღარ იქნება იცოდეთ ხალხო და ამას ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ახლა ან და პოლიტიკასთან დაკავშირებული ადამიანები ძირითადად ეს იყო რატომ კაც მარცხენა ფლანგი, ნუ რატომ რა, იმიტომ რომ ისინი ამხროპიან, რომ ადამიანის მიერ არის ინდუცირებული ისა. რა თქმა უნდა ეს მემარჯვენე ფლანგმა დაიხვია და მარტო ამერიკა რესპუბლიკელ დემოკრატებზე არ არის ლაპარაკი, თემი მსოფლიოს მასშტაბით ხდება ეს. რა თქმა უნდა ეს მარჯვენე ფლანგმა დაიხვია ხალხზე და უთხრეს ბოლოს როდესაც გა 2000 წელი, რომ სად არის კივესში სახლი მაგ და არ ჩაძირულა არსად, ხო? ამიტომ ესეთი ასე ვთქვათ ისტერიჩკული მიდგომები რაღაცა ეს კიდე ჭყალებში უკაცრავად ამ სიტყვისთვის, მე პირადად მაგიზიანებს, იმიტომ რომ არც ერთი სერიოზული მეცნიერი არ ამბობს თავის აკადემიურ სტატიაში, რომ იცი რა, 2001 წელს კივესტი ჩაიძირება ან კიდე ფოთი აღარ იქნება. ეს არის აბსურდი, იმიტომ რომ არ იცი რა მოხდება, წინასწარ ამით ვერ განსაზღვრავ, წინასწარ კლიმას ვერ განსაზღვრავ. მაგრამ ეს რომ ნელ-ნელა შეუქცევადი პროცესია და ის ცუდი პროცესები და კატაკლიზმები, რომელიც ამ საიტზე უხვად არის მოცემული, არსად წელია რომ რომელიმე წელს მოხდება, მაგრამ 100 წლის მანძილზე მათი რაოდენობა სავარაუდოა რომ გაიზრდება. 8 მილიარდი ვართ უკვე თითქმის. შესაბამისად თქვენ ახლა წარმოიდგინეთ რომ დახურული სივრცე ღმერთმა აქნას ახლა რასაც ვიფიქრო აქ იყოს, მაგრამ წარმოიდგინეთ რომ არავინ არ არის და მარტო მე ვარ, შემოვარ და ICC-ის ვიღაცა წარმომადგენელი ააფეთქა და ვინ მოკვდება, მე მოკვდები.
ხო? მაგრამ თუ შეგვარდა და აფეთქდა და ყველა აკარტ, ნახევარზე მეტი თქვენ ჩემთან ერთად დაიღუპებით. ანუ სიმჭიდროვეს ადამიანთა და საერთოდ სოციალურ კრიზისთა სიმჭიდროვეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც კატაკლიზმი ხდება. როდესაც 8 მილიარდი ვართ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება დაიღუპოს. კატაკლიზმი მსგავსი ისინი, რა ქვია, კატაკლიზმები, რომლებიც ხდებოდა, თქვა, არა და ისე რა ქვია, ნაკლებად დასახლებულ პოპულაციურ ადგილებში, ნაკლებს ხელს უწევს, ახლა ამაზე და დავა არ არის. უფრო მეტად დასახლებულებში კი ძალიან დიდი მსხვერპლი არის ხოლმე. მოსახლეობა იზრდება ძალიან დიდი სისწრაფით, კატაკლიზმების სიხშირე როგორც ჩანს მოიმატებს, რაც ადამიანური პოპულაციური ტალღამი და დავა ქმარა. ნუ ადამიანთა დიდი რაოდენობის მსხვერპლთან შესაძლებელია იყოს დაკავშირებული. ერთი ცოტით ახლა ეს ჩავფუროთ ისევ და მინდა რომ ისევ დაუბრუნდე სლაიდს, სადაც ჩვენ უკვე გადავედით ასე ვთქვათ მეორე ნაწილზე და ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა რომელიც ბევრი იმ საკითხებიდან გამოყავი, იმიტომ რომ საკმარისად სერიოზული არის და ბევრი ადამიანი ამას საკმარისად სერიოზულად ამბობს და ღირს მისი განხილვა. ერთ-ერთი ყველაზე უფრო როგორც სლაიდზე ხედავთ, ყოველ წელს დედამიწის ატმოსფეროში 500 მილიონი ტონა ვულკანური CO2 გაიხორცნება. ძალიან დიდი რიცხვია. ამიტომ ადამიანებს, რომლებიც სკეპტიკურად არიან განწყობილები, არის თუ არა ეს დღევანდელი კლიმატის ცვლილება, თუ თანხდებით, რომ ნამდვილად იცვლება კლიმატი, გამოწვეული ადამიანის მიერ, საკმარისად ლეგიტიმური და ლოგიკური კითხვა არის, ხო? და უნდა ასევე აღინიშნოს, მე ახლა გეოლოგი არა ვარ, ცხადია, მაგრამ რაც წავიკითხე, მართლა თქვა ესეთი კატაკლიზმები გეოლოგიურმა ცოტა მოიმატა ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში, კლიმატის ცვლილებასთან არ არის კავშირში, ნუ დედამიწა იცით, რომ დინამიური ორგანიზმი არის. და ყოველშვიდია შესაძლებელია, რომ ეს რაოდენობა გამოთვლილი იყოს პასუხისმგებელი ამ კლიმატის ცვლილებაზე და არა ადამიანი. ამისათვის ასევე საბაზისო რაღაცა უნდა ავხსნათ და შევთანხმდეთ. ესეც მაქსიმალურად ესე მარტივად შევეცდები კითხვით. ეს არის გამოხატული ატომი. და ძალიან გავს სხვა შორის იმას რა ქვია, მზის სისტემას, რეზერფორდის მიხედვით, მაგრამ პლატესი არ არის. შუაში რასაც ხედავთ, ნიტრული ბურთულები, ესაა ნიტრული ბურთულები და ლურჯი ბურთულები, ეს ერთიანად წარმოადგენს ატომის ბირთვს. ყველა მიცით, რომ ატომი ესე მარტივი არ არის, ხადია, მაგრამ სქემატური გამოხატულება აქვს და ელექტრონები, ნიტრული ბურთულები დაფრინავენ მის გარშემო, ბრჭყალებში დაფრინავენ. ბირთვი შედგება ორი ტიპის ნაწილაკებისაგან, ასევე ბრჭყალებში ნაწილაკებისაგან. ნიტრული არის ნეიტრონები, ხოლო ცისფერი არის პროტონები. პროტონი სხვა არაფერი არ არის, თუ არა წალბადის, ესე რა ქვია, ბირთვი. ანუ არის ატომი და ყველა ატომს დაახლოებით ასეთი ასეთი აგებულება აქვს, ეს არის კლასიკა, დადგენილი, შეთანხმებული და შეთანხმდეთ რომ ნამდვილად ასე არის. ეხლა მინდა მიაქციოთ ყურადღება ბურთების რაოდენობას და აქ ნახავთ რომ რამდენიმე წითელი ბურთი აკლია. მაგრამ ეს უნდა ვთქვათ რომ ერთი და იგივე ელემენტი არის, რაღაცა თეორიული ელემენტი. სიტყვაზე იყოს ნახშირბადი, რადგან ნახშირბადზე გვაქვს ლაპარაკი. ანუ წინა სლაიდში ისევ რო ავიდეთ, ნახავთ რომ თქვენგან მარჯვნივ ორი ბურთი იყო. შემდეგ სლაიდში ეს ორი ბურთი არ არის, მაგრამ ეს მაინც ნახშირბადი არის. თავისი ატომური მასა ყველაფრით ნახშირბადი არის. მესამეს თუ კიდევ უფრო მოვაკლებთ, ეს მაინც ნახშირბადი დარჩება, იმიტომ რომ ცისფერი ბურთულების რაოდენობა უნდა შეიცვალოს, რომ ელემენტი შეიცვალოს. მაგრამ აი ცისფერი ბურთულები, რომლებიც ნეიტრონებს წარმოადგენენ, მათი რაოდენობები იცვლება. ანუ ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ და ვინახოთ, რომ ერთი და იგივე ელემენტს შეიძლება კონდეს რაღაცა პატარა განსხვავებული, ეს არის ნეიტრონების რაოდენობა და ჩვენ მას ვეძახით იზოტოპებს. ანუ ნებისმიერ ელემენტს, ბევრ ელემენტს აქვს სხვადასხვა იზოტოპი, მაგრამ ეს ნახშირბადის სამივე რო გითხარით, ხო, სამივე ატომი ნახშირბადია. ყველაფრით ნახშირბადი არის, თავიდან ბოლომდე უბრალოდ ეს ნეიტრონები არის განსხვავებული. ის ისევე იქცევა როგორც ნახშირბადი. არავის არ განსხვავება ქიმიური ბმის შემთხვევაში, ნაერთების წარმოქმნაში ამას არავის არ გავლენას არ ახდენს ისეთ ჩვენთვის მოყვარული ქიმიკოსებისთვის. და ცნობილი ცნობილია ნახშირბადის 15 იზოტოპი, მაგრამ ანუ 15 ნაირსახეობა ამ სხვადასხვა პროტონების კლებების მიხედვით. მაგრამ მხოლოდ ორი აკარი აქედან სტაბილური. ანუ მათ განუსაზღვრელად დიდი ხნის განმავლობაში შეუძლია სტაბილურად არსებობა. და რიცხვებით აღნიშნოთ, ეს არის 12C, 13C. ეს არის ორი იზოტოპი, რომელიც არის ძალიან სტაბილური. დანარჩენები ნაკლებად, მაგრამ ორივე ნახშირბადია.
ეხლა გადავდივარ ასე ვთქვათ ფიზიკის იმ ნაწილზე, რომელსაც ასევე ძალიან მაქსიმალურად შევეცდები, რომ მარტივად და მეტაფორულად აგიხსნათ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვულკანების პასუხის გაცემისათვის. იზოტოპების დეტექცია არის დიდი ხნის წინ ფიზიკაში დამუშავებული მეთოდი და არსებითად მნიშვნელოვანია შეთანხმდეთ იმაზე, რომ მათი არც ერთი თქვა და ფიზიკოსი გეტყვით, რომ მათ რაღაცა გარკვეული ანალიზის ჩატარების შედეგად ნებისმიერ ორგანულ იმაში, რა ქვია, სხეულში შეიძლება განსაზღვროთ ზუსტად რა იზოტოპი არის. მაგალითად, თქვენ თმაში შეგვიძლია ძალიან ეს ელექტრონული მიკროსკოპის მოდელირებული ეს არის, რა ქვია, ფოტო არის იზოტოპების საშუალებით, ნახშირბადის იზოტოპების საშუალებით შეიძლება, ну, მეტაფორულად ასტრონომიული სიზუსტით გაიზომოს რა ჭამთ ის ნახშირბადი, რომელიც თქვენს საკვებში იყო. რომელი იზოტოპი არის აქ? ერთი უცნაურობა. თქვენ ხედავთ ამ სლაიდზე ქვანახშირს, რომელიც ასე ვთქვათ, მწვანე საფარტან არის. თითქოს ეს ამ ლანდშაფტურ სურათს არავითარი კავშირი არ აქვს იმასთან, რაც უნდა თქვა, მაგრამ ევოლუციურ ჩელში რა წარმოვიდგინოთ, ყველა ის საწვავი, რომელსაც დღეს ჩვენ ვიყენებთ, ცოტა ხნის წინ ვიყენებდით ქვანახშირს, ეხლა ვიყენებთ უფრო მეტად ნავთობს და უფრო მეტად გადავდივართ აირზე. ეს იქნება ფიქალის თუ ნავთობის ქუდზე მოქცეული აირები, მაგრამ სამივე ძირითადი ბუნებრივი საწვავი წარმოიქმნა ძალიან დიდ გეოლოგიური წარსულის დროს, როდესაც მწვანე საფარი, ასე ვთქვათ, ჩადიოდა მიწაში, მიმიტიულად რო ვთქვათ, ნახშირდებოდა, ან ნავთობდებოდა, ნავთობი მოიდებდა თავზე ამ გაზს, რომელსაც ახლა მაგალითად თურქმენეთიდან ამოგვაქვს, და ერთი უცნაურობა მთელი ამ დედამიწის სახსრობის მანძილზე, როდესაც მწვანე საფარი წარმოიქმნა, მცენარეებს აქვთ პრეტენზია და პრეტენზიულები არიან, ისინი შთანთქავენ მხოლოდ გარკვეული ტიპის იზოტოპს, ნახშირბადისას. ანუ CO2-ს, რომელსაც ისინი შეიძლება კიდე სხვა გზებით როცესი, ისინი იტოვებენ ორგანიზმში მხოლოდ მეთორმეტე იზოტოპს. Ну, მხოლოდ ძალიან კაცრი ნათქვამია, რა თქმა უნდა, მაგრამ მისი ხვედრითი ციფი არის ძალიან, ასე ვთქვათ, მაღალი. როდესაც ჩვენ ვაკეთებთ დეტექციას, ანუ ანალიზს აკეთებენ ნავთობის, გაზის და ემისი, რა ქვია, სხვა წიაღისეული რესურსებისა, რომელსაც გამოვიყენებთ საწვავად, ნახშირბადის იზოტოპის თვალსაზრისით, იქ უზარმაზარი წილი ზუსტად არის ეს კონკრეტული იზოტოპი. რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, გეოლოგიური წარმოშობის ნახშირორჟანგი არის სხვა იზოტოპი, ის მყარე მეორე C13. და ესეც თუ ხახდებით იმაზე, რომ მთელი ფიზიკის მოსახლეობა არ არის ჩლუნგებისგან დაკომპლექტებული და ნამდვილად ფიზიკოსები არ არიან ჩლუნგები და ამდენი საუკუნის მანძილზე ესეთი დახვეწილი, ასე ვთქვათ, მეთოდები არსებობს გაზომისა და გვარწმუნებენ კლიმატისგან ყოველდღე დამოუკიდებლად, აბსოლუტურად უამრავს საერთოდ არც აინტერესებს კლიმატი, რომ ნამდვილად ანალიზის შედეგად ვთქვა, რომ ესეი არის და ისი არის, მაშინ პასუხი ეცემა კითხვას, რომ კითხვას, ანუ არის თუ არა დაგროვილი მომატებული CO2 ადამიანის მიერ ინდუცირებული, თუ ეს არის, ისე რა ქვია, ვულკანების ან სხვა გეოლოგიური პროცესების შედეგად გამოწვეული. და აღმოჩნდა, რომ ყოველ წელს ატმოსფეროში 500 მილიონი ტონა, რომელიც ბევრი მოგვეჩვენა, ვულკანური CO2 გამოიტორცნება, ასევე ძალიან მარტივი გაზომით ესეთ არითმეტიკა არის კონსკოში, ვიცით რაოდენობა მსოფლიოში არსებული ქარხნებისა თუ ინდუსტრიისა, რომელიც გამოყოფს და ძალიან მარტივად შეიძლება, ნუ აი ძალიან მარტივი არითმეტიკა პრინციპში იმისაც, რომ დაიანგარიშო რა ხდება და როგორ ხდება, ყოველწლიურად 30 მილიარდი ტონა ინდუსტრიული CO2 გამოიყოფა. ამას მეუბნება NASA და ამას მეუბნებიან სხვა მეცნიერებიც. შეიძლება მათ, რა თქმა უნდა, არ დავეთანხმოთ, ვიყოთ იმ 32-ს შორის, რომელიც სკეპტიკურად არის განწყობილი და ნუ შეთქმულების თეორიის თვალსაზრისით, ახალ შეთქმულების თეორიზა დაბნობით, ვთქვათ, რომ რაღაცა პოლიტიკური მოსაზრების გამო ის 200 რაღაცა მეცნიერი და მთელი მათი სკოლა, მთელი მათი ასპირანტები, მთელი მათი რაღაც ვინც ეხმარება და ინსტიტუციები ემსახურებიან ერთადერთ აზრს, რომ ვთქვათ, ანუ პოლიტიკური შეხედულებები გაამართლა, თუმცა უმრავლეს შემთხვევაში ამ მეცნიერებს საერთოდ ფეხებს კიდეთ, რა არის პოლიტიკა, ძალიან ბევრმა არც იცის კი საერთოდ რა იმას ეკუთვნის, რა ქვია, მიმართულებას. ანუ ეს კიდევ უკვე სხვა საკითხი არის. ანუ თუ მივიღეთ, რომ NASA არ გვატყუებს, ევროპული სააგენტო არ გვატყუებს, ეს მეცნიერები ნაკლებად არიან ჩართული პოლიტიკაში და თქვათ, მათ მიერ აღებული მონაცემები აჩვენებს იმას, რაც აჩვენებს, შემდეგ ხდება რა თქმა უნდა ინტერპრეტაციები რიგითი ადამიანების მიერ, ან პოლიტიკოსების მიერ, ან ასე შემდეგ და ვიღებთ იმ სურათს, რასაც დღეს ვიღებთ ჩვენ. ძალიან უცნაურია,
რომ 20 წლის წინ მე მარჯვენებს ან კიდე ამ შემთხვევაში ისევ ამერიკელებზე მაქვს ლაპარაკი. ბუშის, მამა ბუშის ადმინისტრაციის დროს და ცოტა მანამდე და კაცლებით ესე იგი ცნობდნენ, რომ კლიმატის ცვლილება არსებობს და პრინციპში ის შესაძლებელია კიდევაც ადამიანის მიერ ინფიცირებული იყოს. რამდენადაც უცნაურად არ უნდა ჟღერდეს ეს. მათ მიერ შემოტანილი ტერმინი იყო cap and trade და სპეციალურად დატოვეს ინგლისურად, იმიტომ რომ პატენტური საიდან არის გამოტანილი. cap and trade არის ეგეთი მიდგომა, რომელიც 90-იან წლებში, როდესაც სუფთა ჰაერის აქტი ანუ კანონი მიიღეს, დაედო საფუძველი ბუშის ადმინისტრაციის ანუ ადვოკატის, რომელიც წერდა ამ კანონს, მის ასე ვთქვათ, მის მიერ მოგროვილ სხვადასხვა მეცნიერებთან ისინი მოგროვილ ინფორმაციას შეიძლება ასე ითქვას და მიდგომა იყო ესეთი რა რომ ქვეყანა ქვეყანა ხო არ არის ინდუსტრიული ყველა არ გამოყოფს ამიტომ მოდიო დავაწესოთ ფოტებიო ენერგიოს პროტოკოლში და წაისახა დავაწესოთ თავსოფლიოში კვოტები ვიღაცა ქვეყანა ვერ გამოიყენებს ამ კვოტას მეორე ქვეყანა ნახშირბადის სისტემის რა ქვია CO2-ის გამოტყოფნის კვოტაზე ლაპარაკი მეორე კვოტა მეორე ქვეყანა იყიდის მისგან და ფულს გადაუხდის ასე თქვა მეტნაკლებად დავაწესოთ ფინანსური ბიზნეს რეგულაცია ამაზე და ნუ შემცირდება რაოდენობა თუ არა ყოველ შემთხვევაში ამარაგები მაინც იქნება თანხის რომ ვებრძოლოთ კლიმატის ცვლილებას. ანუ ეს იყო რესპუბლიკელების მიდგომა 20 წლის წინ. სიმართლე გითხრათ, არ ვიცი რა მოხდა 20 წლის განმავლობაში, მაგრამ დღეს რესპუბლიკელთა ძალიან დიდი რაოდენობა ამერიკაში ისევე როგორც სოფიოში მემარჯვენეთა დიდი რაოდენობა კატეგორიულად უარყოფს დიდი რაოდენობა კატეგორიულად უარყოფს რომ საერთოდ ხდება კლიმატის ცვლილება. გაცოდეთ კიდევ ერთ-ერთი სენატორის მიერ შემოტანილი ვაშინგტონის და კოლუმბიის ოლქიდან ანუ ემაშოკეს სენატში შემოტანილი თოვლის გუნდაც კი როდესაც გადაუგდო თავის იმას რა ქვია კოლეგას რესპუბლიკელ პარტიებიდან და დემოკრატებიდან და უთხრა აჰა თუ ხდება კლიმატის ცვლილება ხო ხედავთ ზამთარი კიდევ გარეთ არისო. ცხადი ხა ყველა რესპუბლიკელი ეზე არ არის, ბევრი მემარჯვენე იზიარებს რომ ნამდვილად არის, ბევრი მემარჯვენე ასევე ამბობს რომ ადამიანის მიერ არის ინდუცირებული იმის და მიხედვით სადარი პოლიტიკურ სპექტში თქვა ცენტრისკენ ახლოს თუ ძალიან მარჯვნივ. მაგრამ ფაქტი ფაქტია, რომ 99-იან წლებში და მანამდეც მათი მიდგომა გარემოს დაცვის საკითხების მიმართ იყო ცოტა უფრო განსხვავებული ვიდრე დღეს არის. ერთ უცნაურ მაგალითს გეტყვი წინა ლექციასაც ერთ-ერთ წინა ლექციას რომელსაც შეიძლება ბევრი თქვენგანი არ იყოს თქვი და შეიძლება გავნეორდე, მაგრამ ბევრ ახალ სახეს ხედავ, ამიტომ კიდე ერთ ფაქტს მოყვები. დღეს უკვე აღარავის აღარ ადარდებს და აღარავის აღარ ახსოვს პრობლემა, რომელიც ჩემს მოწმობაში იყო, ეს იყო ოზონის შილის გათხელების პრობლემა, რომელიც ასეთივე ძალიან სერიოზული კატაკლიზმებით შეიძლება დამთავრებული იყოს და კიდევ უფრო სწრაფად, იმიტომ რომ ოზონის შილის გათხელება იწვევს იმას, რომ ზე, რომელიც მზისკივი, რომელიც შემოდის მისი ультраისფერი გამოსხივება არ ყავდება ატმოსფეროში, ультраისფერი გამოსხივება კი უბრალოდ მომაკვდინებელი არის. როდესაც და ძალიან დიდი რაოდენობის ინფორმაცია 70-იან წლებიდან მოყოლებული დაგროვდა იმის შესახებ, რომ ოზონი დამშლელი ნივთიერებები, რომელსაც კონდიციონერები გამოყოფდნენ, ინდუსტრიული კონდიციონერები გამოყოფდნენ, შლის ამ ოზონს და გახშდა ოზონის ხვრელი, ჭყალებში ხვრელი, ამ შეხლდა ოზონი პოლუსებთან და გარკვეულ იმაზე, რა ქვია, წერტილებში დედამიწის გარშემო. ну, атрада ერთიანბავი, რა თქმა უნდა, მემარცხენე ფლანგი ჩვეული, ასე ვთქვათ, ენთუზიაზმით არამე შეულაცხობად არ მიიღოთ, იმიტომ რომ მემარჯვენესაც ასე განაცხადა. მაგრამ ჩვეული ისტერიჩკობით დაიწყო, ასე ვთქვათ, კივილი, რა თქმა უნდა, მემარჯვენეება ჩვეული მათი სიხისტით ეს უარყვეს, მოკლედ იყო მთელი, ასე ვთქვათ, იცილო, ვიცილო 80-იანი წლების გარკვეულ პერიოდამდე. სანამ ერთი ძალიან ჭკვიანი, ძალიან მემარჯვენე ქალი არ დაждდა, რომელსაც სამეცნიერო ბექგრაუნდი ჰქონდა და მოითხოვა მთელი მასალა. დამიდეთ ახლა მაგიდაზე, ეს გალიყო მაგალითად ეჩერე. დაუდეს მასალა მაგიდაზე, მან ჩვეულის კურკულეზობით შეისწავლა და დარწმუნდა, რომ სამეცნიერო მონაცემები არ თხოვის. მან, რომელიც ძალიან იცავდა, რა თქმა უნდა, ახლა ეჩერზე უფრო მემარჯვენე არ მეგულება მე ადამიანი, ასე ვთქვათ, რეგულაციები მას როეს ისწრებოდა, ისე არავის არ ესწრებოდა სოფლიოში მე მგონი. Ну, შეიძლება ხა გიორგი ახას ისინი ეს შეიძლება პლატა არა და გააცანტოებს ამას, მაგრამ ну, მაინც. ყოველ შემთხვევაში, ერთი შეხედვით ჩვენი ობიბატერისთვის ასე იყო. მან აიღო თავის თავზე პასუხის გეუბნება, რომ თავის ეგრეთ წოდებულ counterparts Ronald Reagan-ს დაარწმუნებს დამაში და შემოიღებდნენ რაღაც რეგულაციებს. მართლაც მოხდა ასე. ამერიკამაც დააწესა რეგულაციები ამ ბიზნესზე, ბრიტანეთსა და მერე ძალიან ბევრი ქვეყანა შეუერთდა, მონრეალის პროტოკოლი იყო ესეთი, ბევრი ქვეყანა შეუერთდა და ათეულობის წლების განმავლობაში, ბევრი წლების განმავლობაში ნელ-ნელად დაიწყო ამ რეგულაციების შედეგად ჩანაცვლება ინდუსტრიული კონდიციონერებისა, ეგრეთ წოდებული environment friendly კონდიციონერებით და
რამდენად აწუცნაურია რომ დაიწყოს NASA-ს მონაცემები, რომელზე დაწერნობა და ის დაიწყო, ასე ვთქვათ, ოზონის შრემ აღდგენა. ჯერ კიდე შორსაა აღდგენა, მაგრამ სასიკვდილო საფრთხე, როგორც NASA ამბობს, უკვე აღარ არის. ეხლა იმისი თქმა მინდა, მთელი ასე ვთქვათ, კვინტესენცია და მორალი მდგომარეობს იმაში, როდესაც ადამიანი ფაქტებზე დაყრდნობით რაციონალურ გადაწყვეტილებას იღებს და არა მხოლოდ რაციონალურ გადაწყვეტილებას, თუ ის ენდობა მეცნიერებას, შესაძლებელია თურმე ბიზნესის ასე ვთქვათ, ნუ იმ მოცემულობაში, ამ მოცემულობაში და ჩვენ ვცხოვრობთ, რაღაცა გარკვეული რეგულაციის შედეგად დიდი უბედურება არ მომხდარა სამშაბათ ადგილები არ დაკარგულა, ბიზნესები ბევრი გაკოტრდა ისე, როგორც კოტრდება ხოლმე ჩვეულებრივი და ჩვეულებრივი მოვლენარი, ქვეყანა არ დაქცეულა და როგორც დღეს NASA და ბევრი მეცნიერი ჯერა თუ არ ჯერა ამ საფრთხემ გადაინაცვლა, საფრთხემ, რომელიც გაცილებით უფრო სწრაფი და მომაკვდინებელი შეიძლება ყოფილიყო, ვიდრე გლობალური დათბობა. პრინციპში ჩემი აზრით მონრეალის პროტოკოლი ეს იყო ტრიუმფი ადამიანის გონიერების ზეობისა პოლიტიკურ შეხედულებებზე. იმიტომ რომ ძალიან ძნელი დასაჯერებელია ახლა დღევანდელი გადასახედიდან, რომ ორი უკიდურესად მემარჯვენე თქვა ადამიანები და მათი ადმინისტრაციები დათანხმდნენ ამას, მხოლოდ იმიტომ რომ გაიაზრეს ასე თქვა სამეცნიერო მონაცემები. ეხლა ეს გადახვევიდან რომ ისევ დავბრუნდეთ უკან, ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვიღებთ. ტაბლოიდები, ეხლა რა თქმა უნდა, ესე სპეციალურად იმაშები, რა ქვია, ის გასამწაფრებლად მოვიყვანე უფრო მეტად ცუდი რამ ხო? მაგერ 64 გადაღებულია ჰაბლის ტელესკოპის მიერ, დიკ ჩეინი არის რობოტი. ანუ ეხლა ეს რა თქმა უნდა იმაშები, რა ქვია, ხუმრობითი არის, ამაზე დაყნობა არ მინდა, მაგრამ არსებობს უზარმაზარი ინფორმაცია, რომელიც ჩვენ მოგდის გარედან და ინფორმაცია განსაკუთრებით ინტერნეტის საშუალებით ყოველწუთიერად ხვდება Facebook-ში, იქნება თუ იმაში, რა ქვია, ყოველთვის ცხოვრობში. ადამიანები, რომლებიც არავარ მზად, არ გვაინტერესებს პრინციპში და არავარ ჩახედულები მეცნიერებაში, ძალიან დიდ გავლენას გამიწვევს და ჩვენ არასოდეს არ ვიცით ხოლმე რომელი არის სწორი, რომელი არის არასწორი და რაღაცა გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ და სადღაც უნდა გამოვხატოთ რაღაცა აზრი, როდესაც ისეთ პოლიტიკურ საკითხებს ეხება, როგორიც არის მაგალითად კლიმატის ცვლილება, ხო? და საინტერესო რა ხდება ამ დროს და ეს მე სამეცნიერო კვლევებით გაგიმტკიცებთ ამას, აი ამ იმას რა ქვია სლაიდს. რო ინფორმაცია ის უზარმაზარი ინფორმაცია რომელიც შემოდის ჩვენ ტვინში, რა თქმა უნდა, გადაიხარშება რაღაცა გარკვეული ტიპით. ჩვენი ტვინი მას ფილტრავს და ვიღებთ რაღაცა გადაწყვეტილებას, ან რაღაცა მოსაზრება გვიყალიბდება, რომელიც უმრავლეს შემთხვევაში არის ან გაფილტრული, დავიწყებული რაღაცა ინფორმაცია და მიღებული მეორე ნაწილი, რომელიც ჩვენ ღირებულებებს თან მოდის, ასე ვთქვათ, უმისონში. ან კი და თავისთავად ეს ღირებულებები შესაძლებელი არის გამოიხატოს იმაში, თუ ჩვენ რა თემს ვეკუთვნით. ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა თემას ვეკუთვნით და მათ შორის პოლიტიკური სპექტრითაც კი. თუ ჩვენ მემარცხენე, ასე ვთქვათ, მიმართულების ადამიანი ვართ და რაღაცა გარკვეული ღირებულებები გვაქვს, წარსები და ღირებულებები, რომ ნუ რაც მემარცხენეობას ახასიათებს, ჩვენ ყოველდღე ჩვენ თემს და ერთიანდებით ამაში. ჩვენი სამეგობრო წრე ძირითადად ეს არის, ხოლმე ჩვენი სამსახური ეს არის, ერთად დავდივართ აქციებზე, გამოვდივართ და ასე შემდეგ. შესაძლებელია მეორე მხარე კონდეს ამას, როდესაც თემი ჯერ კიდე შენ რო არ ახარ ჩამოყალიბებული თქვათ შენს ზემებში, ღირებულებებში, რაღაცა გარკვეული წრის ადამიანები გთავაზობენ რაღაცა მოსაზრებებს, ღირებულებებს, რომელიც აღმოჩნდება, რომ შენთვის მისაღები არის და ხდები ამ თემის წევრი. ყველა შემთხვევაში შენი მოსაზრებები, ღირებულებები, საიდანაც არ უნდა იყოს, შენ დამოუკიდებლად მოგივიდა და მეორე თემში გაერთიანდეს, თემა, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით შეგიძლია და არაფერი ცუდი არ არის მემარცხენეობაში, ყოფნაში და აღმემარცხენეობაში და მთლიანად, ასე ვთქვათ, პოლიტიკური გემოვნება უნდა კონდეს ადამიანს, ალბათ. არა აქ ამას მნიშვნელობა, ამის და მიხედვით ხდება ხოლმე უმრავლეს შემთხვევაში ჩვენთან შემოსული ინფორმაციის გაფილტრა იმის შეფასების გარეშე, ეს ინფორმაცია არის ვალიდური თუ არა, ემყარება თუ არა სამეცნიერო, იმას რა ქვია, მოსაზრებას, თუ სამეცნიერო საკითხებზე გვაქვს ლაპარაკი. მარჯვნივ თქვენ ხედავთ რიჩარდ დოკინს, მარცხნივ თქვენ ხედავთ ბილ ორელი, რომელიც არის ფოქსის წამყვანი, ერთ-ერთი, რომელიც არის საშნელი კრეაციონისტი. ძალიან ისეთი კარგი კაცია, ალბათ, ძალიან სასაცილო, იუმორიანი ყველაფერი, მაგრამ კრეაციონისტია. კრეაციონისტი უზის რიჩარდ დოკინსი, წარმოიდგინეთ, ახლა იქ რა ხდება. და ანუ დახოცეს კინაღამ ერთმანეთის, ცხადია, რომ კლიმატის ცვლილებაზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ რიჩარდ დოკინსი ცნობილი არის არა მარტო თავისი, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი გენიალური მეუწოდე წიგნებით, მიგნებებით და კვლევებით, არამედ ძალიან ბევრი ფრთოსანი ფრაზის შემოტანით.
მიმი, ანუ მე მეს როგეძახით ჩვენ დღეს ეს კონცეფცია რიჩარდ დოკინსის მიერ შემოტანილი ანუ ინტერნეტ მემის მათ შორის. და ბევრი რამ, ბევრი მისი ფრაზა გახდა ფტოსანი. ერთ-ერთი ფრაზა, რომელსაც ამ წუთას რა თქმა უნდა არეულნევ, ეს უბრალოდ ისე ჩავსვის სლაიდიდან YouTube-დან, მაგრამ იყო დოკინსის მიმართა სროლის ის როდესაც ევოლუციაზე ეკამათება, you're in a bubble bill, you're in a bubble. Bubble არის ბუთი. და ეს აიტაცა შემდეგ ესე იგი ძალიან ბევრმა და გამოსახატავად იმისა, რაც ამის წინა სლაიდში იყო, როდესაც ჩვენ რაღაცის ფილტრაციას ვაკეთებთ, დღეს უკვე ძალიან ხშირად თუ ინგლისური ფილმები იქნება ან თუ რაღაცა თქვათ ესე კომიქსები, ან კიდე ჩვეულებრივ ტელევიზიას უყურებთ და როდესაც ვინმე ერთი მეორეს ეუბნება რომ you're in the bubble, გულისხმობ ზუსტად ამას, რომ შენ გაქვს რაღაცა ბურთი შენს გარშემო, არ უშვებ იქ ინფორმაციას და ფაქტიურად ხარ დახშული იმ ინფორმაციის მიმართ, რომელსაც შენ კუთვნილება არ აქვს და რომლის მიმართაც შენ არ აქვს შენი ეგრეთ წოდებული attachment-ი, ანუ რაღაცა მიზიდულობა მასთან. ეხლა რაც შეეხება უი პარაგრაფ ესეც შემოვიტანოთ და ესეც. არის თუ არა ეს, ასე ვთქვათ, რამდენიმეჯერ ეს ბაბლები ეგრეთ წოდებული, ეს კუთვნილებები და ასე შემდეგ, წინასწარ განწყობები რამდენიმეჯერ სამეცნიეროდ გამართლებული. ბევრი კვლევა იყო ამაზე და ერთ-ერთი კვლევა, რომელიც მინდა მოგიყვანოთ, ეს არის იენის უნივერსიტეტის ერთ-ერთი პროფესორის კანის მიერ გაკეთებული, რომელსაც იღებდა მონაწილეობას ძალიან ბევრი პრესტიჟული უნივერსიტეტის ძალიან სერიოზული მკვლევარი. ხედავთ აქ სპეციალურ გავაკეთებულ კოლუმბიის უნივერსიტეტის, ოჰაიო უნივერსიტეტის, ორეგონის უნივერსიტეტის, სტენფორდის უნივერსიტეტის, ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტის, კემბრიჯის უნივერსიტეტის და ასე შემდეგ. ქვემოთ კიდე არის გამოკვლევების ადგილები, სადაც ეს ანგარიში შეგიძლიათ თიპოვოთ. ბევრს არ შეგაწმენთ თავს, მაგრამ გამოკითხეს 1540 არასპეციალისტი განსწავლული ადამიანი საკითხზე კლიმატის ცვლილების საფრთხის რანჟირების შესახებ 0-დან 10-მდე. მოკლედ, რაც აქამდე გელაპარაკეთ, ამ კვლევაში არის ძალიან კარგად მოცემული ადამიანები რატო ირჩევენ რაღაცა გარკვეულ მოსაზრებას და არ დაგიდევენ რა არსებობს სამეცნიერო თვალსაზრისით მოწოდებული აკადემიური სექტორის მიერ ჩვენამდე. და დასკვნა იყო ესეთი, რომ ფილტრი ტვინში პრობლემაა და ფილტრის პრობლემა ის კი არ არის, რომ ადამიანებს არ ესმით ახალი აღმოჩენების ლოგიკის და ფაქტებს უგულოყოფენ. არამედ უმრავლეს შემთხვევაში ისინი ამ ფაქტების ინტერპრეტაციას ახდენენ მანამდე ჩამოყალიბებული მსოფლმხედველობის გასამყარებლად. მსოფლმხედველობისა, რომელიც მათ აკავშირებს მათ თავის სოციუმთან, ანუ თავიანთ თემთან. წინა ლექციაზე და სხვა კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დიდი ბოდიში თუ ვინმეს მოგიწევთ ეს გაიგონოთ, მაგრამ შეგხვდებათ ადამიანი, რომელიც პრივატულ საუბარში გეუბნებათ, რომ იცით რა, ის არ არის რელიგიური მაგალითად და არ მოწონს მაგალითად ბევრი რამ, რაც სხვადასხვა რელიგიური კონფესიები აკეთებენ, მაგრამ რადგან ამ კონფესიას ეკუთვნის, ის ხმას ვერ იღებს. თქვენ ასევე შეგხვდებათ ადამიანები, რომლებიც არიან კრიმინალურ სამყაროდან, მისი გამოსვლა უნდათ ხოლმე, მაგრამ ამას ვერ ახერხებენ ერთადერთი იმის გამო, მათი ღირებულებები უკვე აღარ ემთხვევა ღირებულებას, მაგრამ აქვთ შიში ან კიდე კუთვნილება მაინც ამასთან. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს თემი მათ შორის პოლიტიკურიც ძალიან ძლიერი არის და ჩვენ, როდესაც იდენტიფიცირებული ვართ ამ თემთან და მთელი ეს კვლევები ანახებს ამას, ფაქტიურად სიკვდილის ტოლფასია აქედან გამოსვლა. მე თქვენ რამდენიმე თქვენთანმა იცით, მიმიღია მაგალითად ეს ნომერი, რომ გამოვიდა და კიდე მანამდე იყო ნომერი, რატო არ მიჩანა მეცნიერების საიტანაც რამდენიმე სლაიდი მოვიტანე. ბევრი ჩემი მეგობარი, რომელიც მემარჯვენე ფლანგში არის, ძალიან ხომ ამ მემარჯვენე ფლანგში არის, პრივატულ საუბრებში, ჩატში ეგრეთ წოდებულში მეუბნებოდა, რომ ბიჭო, აი ჯერა რა, პრინციპში ჯერა, მაგრამ ნუ მამაყო ბევრი ხო იცი რატომაც. ეხლა არ იმას მიფინია რა ქვია, რა თქმა უნდა, მათი არჩევანია და იყოს ესე, ისევე როგორც ბევრ საკითხებზე, სადაც მემარცხენეებს ამ კუთხით ვაკრიტიკებ ხოლმე, ზუსტად ასევე იქცევიან სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. როდესაც ჩვენი და ჩვენი თემის წამსი ემთხვევა ხოლმე სამეცნიერო მონაცემებს, მაშინ ჩვენ მხარს უჭერთ ამ სამეცნიერო მოსაზრებას და აღმოჩენას, მაგრამ არ გვაინტერესებს ეს ფაქტებით გამყარებულია თუ არა. გაიხსენეთ ის პირველი სლაიდი, სადაც მტკიცედ დაწუნებული 57 სტუდენტიდან 68-ს არ ჰქონდა არანაირი წარმოდგენა კლიმატის ცვლილებაზე, თუმცა ძალიან ხურვალედ იცავდა თავს, რომ აი მემარცხენე რადგან ემთხოვა ამას თავის მოსაზრებას, რადგან უნდა დედა ასე და ისე ბიზნეს, ამიტომ უნდა მხარი დაუჭირო. და კითხვა, როდესაც ჩავეკითხეთ, რომ რატო, პასუხი იყო იმიტომ, რომ რაც წერია, ხო? ზუსტად ასევე პრობლემა მაქვს ხოლმე, როდესაც არა მარტო მე,
არამედ მეცნიერის ან სამეცნიერო ინტერპრეტაციების იმ ადამიანს, რომელიც სამეცნიერო ინტერპრეტაციებს და კომუნიკაციებს აკეთებს, მეორე მხარესთანაც. ანუ ამ შემთხვევაში მე ხომ მემარცხენე ფლანგს გულისხმობ რა. როდესაც ჩვენი და ჩვენი თემის წამსი თუ მემარცხენეებზე არის ლაპარაკი, არ ემთხვევა სამეცნიერო მონაცემებს, ჩვენ ზუსტად ასევე ხარს არ უჭერთ ამ სამეცნიერო მოძრებას, არ აკვირჩენს და არ გვაინტერესებს. ეს ფაქტები დამყარებ ეს ფაქტებია დამყარებული თუ ფილმის ეპიტარი გადაღებული. ახლა ეს სლაიდი არ არის შემთხვევითი. ანუ ეს სლაიდი სიმბოლურად გამოხატავს გენეტიკური პრედისპოზიცია არსებობს თუ არა. ანუ არსებს სად რომ არსებობს თუ არა გენეტიკური განწყობა, თუ მხოლოდ გარემო არის ის რაც გვაყალიბებს. ძალიან დიდი რაოდენობის მემარცხენეებს ამ ადამიანები ამბობს რომ არა, არ არსებობს არავითარი გენეტიკური პრედისპოზიცია, არ არსებობს არავითარი გენეტიკური განწყობა, მიუხედავად იმისა რომ კლიმატის ცვლილების არ იყოს უხვი მასალა და ძალიან უხვი მასალა არის დაგროვილი. არ გაუვაცარია მასალას, რომ თქმა უნდა გენი წარსებობს, გენეტიკური პრედისპოზიცია წარსებობს და მოგწონს თუ არა რაღაცეები დამემკვიდრებით გადადის, რაღაცეებს რა თქმა უნდა გარემო ცვლის, მაგრამ არსებობს რაღაცები, რომელსაც გარემო ვერ ცვლის. ახლა ეს მოგწონს თუ არ მოგწონს, ეს უკვე ნუ შენი ამბავი არის, მაგრამ ესეა სამწუხაროდ. ყველა სამეცნიერო აღმოჩენას კულტურაში გადის ასე ვთქვათ 4 ეტაპს. ჩემი აზრით, მართლა ჩემი აზრი არ არის რა თქმა უნდა, პირველი ეს არის ირაციონალური უარყოფა. ანუ სრულიად დაუმჭრვალ ბუშჩი ჯდომა. ანუ შეიძლება ნეოფობიაც დავარყოთ. ადამიანი აი არაფრის გარდა, აი როეულები რაღაცას თქვა შემანათეს, რომ ეს და არ მიხარა და არ არსებობს. და ნუ არ ფიქრობს უბრალოდ აი რაღაც ნეოფობიური ისე შემოტევა არ ხომ. მეორე ეს არის რაციონალური უარყოფა, გამჭვირვალე ბუშჩი ჯდომა. და ეხლა აქ კონფლიქტი წამსთან წარმოიშობა ხოლმე და ძირითადად არის ესეთი, ნუ გამაერთიანებელი წინადებით, რომ ბიბლიას არ ეთანხმება, შენი ახალი აღმოჩენა ყურანს არ ეთანხმება, კაპიტალს არ ეთანხმება, მაინკრაფტს არ ეთანხმება, ჰაიექს არ ეთანხმება, ფრიდმანს მოძღვრებას არ ეთანხმება, ან ნებისმიერ რამეს არ ეთანხმება, რომელიც იდეოლოგიის ბაზისად შეიძლება გაჩნდეს. და ამას ასე ვთქვათ, ვარქმევთ რაციონალური უარყოფა, რაციონალური, იმიტომ რომ ნუ რაღაცა რაციონალური და რაღაცა ლოგიკა მასში არსებობს, მაგრამ ბუშტი მაინც გამჭვირვალე არის. მესამე ეს არის ირაციონალური თანხმობა, როდესაც ბუშტს უჩნდება უკვე ნახრეტები და ფილტრი მაინც კარგი რამე არის, რა, და ნუ გადაკეთდა ფილტრად. და დაახლოებით გამოიხატება ასეთი წინადადებით, რომ ჯერა, მაგრამ არა ისე, როგორც ამას მეცნიერება ამბობს. რადგან მას ჩემი არამეცნიერი მოწინააღმდეგე ეთანხმება. ანუ ახლოს ვართ უკვე იმასთან, რაც დღეს ვილაპარაკეთ, ხო? ნუ ბევრი მემარჯვენე ამბობს, რომ კი, კლიმატის ცვლილება ხდება, მაგრამ პრინციპში ადამიანის ინდუცირებული არ არის, მიუხედავად იმისა, რომ შენ სამეცნიერო ფაქტად მეუნები და ამას ფილტრში ვატარებ და ჩემი წამსი არის ის, რომ რადგან ამას მემარცხენეები, ესე იგი, ეთანხმებიან და იმათ შემოაქვთეს, ამიტომ ხდება ასე ვთქვათ ამისი პუშინგი, ეს არის გაწყორცნა შენგან. და მეოთხე, ეს არის რაციონალური თანხმობა, ეს ხო ისედაც ვიცოდი. ანუ რაღაცა მომენტში დგება მომენტი, როდესაც ადამიანების უმრავლესობა თანხმდებიან და ნუ ეს ისედაც ვიცოდით. ეხლა საქართველოს არ გამოდგება მაგალითად კრეაციონიზმი versus ევოლუცია საკითხზე, მაგრამ შეგვიძლია დაიგოთ თქვა ჰოლანდია, შეგვიძლია დაიგოთ დანია, შეგვიძლია დაიგოთ ბრიტანეთი, მაგალითად სეკულარობის ქვეყნები და გადახედოთ მის ისტორიას და ოთხივე გაიარა ემან რა ქვია ევოლუციურ მოძრაობამ, დარვინის მიერ აღმოჩენილმა ევოლუციურ მოძრაობამ. ხო, ოთხივეს ესა პირველად იყო შოკი, შემდეგ იყო რომ ეს ბიბლიას ეწინააღმდეგება, შემდეგ იყო რომ რა თქმა უნდა ევოლუცია ხდება, მაგრამ რაღაცა ზამბარებია, რომელიც ასე ვთქვათ რაღაცებს აკეთებს და მაინც აზრი არის ჩადებული ამაში და დღეს უკვე ეს ქვეყნების დიდი რაოდენობა მოსახლეობისა კონსენსუსის არ იყოს, მეცნიერების კონსენსუსი და შეთანხმებულია იმაზე, რომ ნუ ეს ხო ვიცოდით ისედაც, მაგრამ მათ ბაბუებმა ან თუნდაც მამებმა ეს ვიცოდით არა, ის სამი ეტაპი გაიარეს. ამიტომ ნებისმიერი ჩემის აზრით არ ვიცი კიდე ერთხელ მისი თქმა მინდა რომ დასკვნები რო არ გავაკეთოთ, რა კატაკი გველოდება წინ. რა თქმა უნდა, ჭყალებში ისტერიჩკობა არის და მე თუ მკითხავ, რეგმენობა არის დათქმა რაღაცა კონკრეტული წლებისა, როდის არ იქნება ფოთი და როდის არ იქნება თქვათი ჰივესტი. მაგრამ ჩემი რომ აწერეთ, რომ პრინციპში არავითარი საფუძველი არ მაქვს, არ დაუჯერო იმ 98% მეცნიერებისა, რომლებიც იძლევიან ამ ინფორმაციას, არ მაქვს არავითარი საფუძველი არ დაუჯერო NASA-ს, ანუ მე მაგალითად პირადად ვფიქრობ, რომ კლიმატის ცვლილება ხდება, მაღალი ალბათობით ვფიქრობ ამ ლოგიკური გამოსავლიდან, რომ ალბათ ადამიანის მიერ არის ეს ინდუცირებული, იმიტომ რომ ეს ციფრები და ფაქტები ჩემის აზრით გამართული არის, შესაძლებელია ვიღაცა არ ეთანხმებოდეს ამას, მაგრამ მაინც და
ასევე ვფიქრობ, რომ დადგება რაღაცა მომენტი და მალე დადგება რაღაცა მომენტი, როდესაც უმრავლესობა მოსახლეობისა იტყვის, ნუ ეს ხო ისედაც ვიცით და ეხლა ქმედების დრო არის. ამ საბოლოო ხალხსაიდან მიდაგითხრათ, რომ ალბათ ჩვენ სამყარო, то есть დედამიწა, მთლიანად და მათ შორის საქართველოს, აი ამ ორ იმაში ვართ ნაზახში. როდესაც გვაქვს რაციონალური უარყოფა და ირაციონალური თანხმობა. Ну, ალბათ მალე დადგება მომენტი, როდესაც მესამე სტადიაზე გადავიდეს. გვაქვს ყურადღების. ალბათ ძალიან თავქედობა იქნება ჩემი მხრიდან, რომ თქვა რაღაცა განზოგადებული ან რამე რეცეპტი რო არსებობდეს და ის გავიმეორე და თქვა ეგეთი რეცეპტი არ არსებობს, შემიძლია ჩემი პირადი პოზიცია გითხრათ. მე განეკუთვნები იმ ადამიანებს, რომელიც მოწონს ვინმეს თუ არა ეს და ვცდილობ რომ პოლიტიკურ სპექტრში არ ჩავეწერო ცხადია სადაც ვსერივარ ალბათ, მაგრამ გაუგივარ ამაზეც და არ მაინტერესებს. Убралось ведь чем им цансები და ღირებულებები, მე ვარ ის წამს, რომ ადამიანის თავისუფლება უმაღლესი, ასე ვთქვათ, ღირებულება არის, მათ შორის ეკონომიკური თავისუფლებაც, შეიძლება ამ კუთხით ვინმე ვთქვათ, მემარჯვენეობა დამწამოს, არ ვიცი, შეიძლება ესეც არის, მაგრამ ჩემი წარმოდგენით, ესე იგი, რაღაცა გათანასწორება ყველა ნიშნით ჩემთვის ცოტა მიუღებელი პრინციპი არის. რაც შეეხება საკითხს, რა უნდა ქნა და აქ უკვე შემოდის სახელმწიფოების საკითხი, ცხადია რომ რაღაცა გარკვეული რეგულაციები მოგწონს ეს თუ არ მოგწონს, უნდა არსებობდეს ალბათ, იმიტომ რომ სხვანაირად ეს ვერ მოევლება, მაგრამ მე ჯერა და მგონია რომ თუ შეიქმნება თქო ისეთი ბიზნეს გარემო, რომელიც თავისთავად რაღაცნაირად ბიზნეს შეცვლის და მას არ აგრძელებს, ისევე როგორც ოზონის შრესთან დაკავშირებით, შესაძლებელია ასე თქო უფრო რაციონალურად მოხდეს გამოსწორება მდგომარეობის. ახლა ინდივიდუალურ პასუხისმგებლობებზე როდესაც არის ლაპარაკი, მე საკმარისად სკეპტიკურად ვარ ხოლმე განწყობილი. ამას თავისი კულტურა ჭირდება, თავისი დიდი ხნის ისტორია ჭირდება. ესე დღეს ქართველი თუ საქართველოს ზე ლაპარაკი თქვა გერდაშდება და უცებ ვერ გახდება ჰოლანდიელი ყოფითი კულტურის თვალსაზრისით, რომელსაც ეფუძნება მერე მთლიანად ჩვენი ქცევა. არ ვიცი, ძალიან მიჭირს რო გითხრათ. რაც შეეხება თვითონ ასე ვთქვათ გზეებს, ეხლა რეკლამაში არ მინდა ჩამიტოვოთ, მაგრამ აი თელი ეს ჟურნალი სწორედ აი მაღაზი არის მიზმული, რა ხდება, რა მომავალი არის და როგორ უნდა შევეგუოთ. ერთი უზარმაზარი ის არის, რა ქვია, სეგმენტი არის თავიც, ხო? და ძალიან ბევრი კვლევები არის ამასთან დაკავშირებით, ანუ ეს სცენარები დაწერილია. მათ შორის განხილული არის ბიზნეს მოდელები, მათ შორის განხილული არის სახელმწიფოს ძალიან აქტიური ჩარევები, პროგნოზირებები, როგორ და რანაირად, რომელი უკეთესი იქნება, რომელი არ იქნება, თუმცა კონსენსუსთან ესეც არ არის მისული, არ ვიცი საბოლოო ჯამში. ერთი რამე დარწმუნებულიო, რომ ფისტი წერტილის რეგულაციების დაწესებას არასოდეს არ მოხდება კარგი შედეგი. ეს ნამდვილად ვნახეთ ძალიან ბევრ რამეზე. იქნება სწორედ ფაქტებზე დაყრდნობილი რაციონალური გადაწყვეტილებები უფრო იყოს, რამდენადაც არ უნდა გვინდოდეს ძალიან ფისტი ცვლილება. არ ვიცი, ნუ ყველანაირმა ჩარევამ არ უნდა მოიტანოს უკუ ეფექტი, ალბათ. ამიტომ ახლა მიჭირს ესე ჩამოყალიბებული პასუხის მოცემა, ეს მაინც მთავრობების და საზოგადოებების ბრალია. ერთი რამე ვიცი და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ეს ხდება. მაღალი ალბათობით ადამიანის გამო. ძალიან მაღალი ალბათობით
მომავალი 100 წლის მანძილზე კატაკლიზმების რაოდენობა გაიზრდება. არ ვიცი გაიზრდება ინდონეზია თუ არა, რომ ყოველმა ჩვენმა განვიგრძნოთ ეს, მაგრამ ძალიან ბევრი ასეულობით მილიონი ადამიანი რომ იგრძნობს და ეხლაც რომ გრძნობს, ეს ფაქტია. შეიძლება ჩვენ გეოგრაფიულად ცოტა უფრო დაცულები ვართ, იმიტომ რომ მესამე გამყინვარების რელიქტები ვართ, ხოლო ზოგადად გამყინვარებებს ჩვენამდე ხან წინა პროცესს არ მოუღწევია კავკასიონის გამო. ეს არაფერს არ ნიშნავს, შეიძლება ასე ვთქვათ, კლიმატის ცვლილებამ დაგვაზიანოს, მაგრამ მაინც. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 და მოკლედ ერთ რა თუ არ ვიტყოდი, თუ ძალიან გამიწვია სიტყვა გამოჩენ. კი ბატონო. ანუ არა, მოკლედ ვიტყვი და ბოლოს კითხვასაც დავსვა. მაგ იქნება გიორგის თხოვოთ რომ მე გააკეთოს მეორე ლექცია. კი ბატონო. ანუ პირველ რიგში რა მინდა რომ თქვა, თვითონ ლექცია დაიწყო მემარცხენეობაზე და მემარჯვენეობაზე ლაპარაკი. მე ხალხაცეთ მინდა აღნიშნო რომ მე არც მემარცხენე ვარ და არც მემარჯვენე. მე ვარ თავისუფალი ბაზრის ანარქისტი. ვინც არ მიცნობს, ალბათ ახლა გამიცნობს მომქია გიორგი ლომიკაძე. ახლა რატო ვალაპარაკობ ამაზე? იმიტომ რომ როცა ვლაპარაკობ მემარცხენეობაზე და მემარჯვენეობაზე, ჩემი აზრით უშოთ ძალიან ბევრ შეცდომებს. და ეს შეცდომები გამოხატება იმაში, რომ აი რაღაც ავტორიტეტები მოყვავს, აი რაც ლეციდრის კონდა ადგილი. მაგალითად ესეთი რაღაცა რომ თეჩერმა რაღაცა დაუჭირა მხარი, ან ჯორჯ ბუშმა თუ ჯორჯ ბუშის მამამ დაუჭირა მხარი რაღაცას და ამ თქვენ მემარჯვენეებმა და დაუჭირა თავს მხარი. ხო, ანუ ჩემს ავტორიტეტები არ მისანიშნავს. ჩემს თავარი არის სხვა რაღაცა, ეს არის ადამიანის თავისუფლება და ისე არჩევანის უფლება. ამიტომ ჯორჯ ბუშმა რაკნა და თეჩერმა რაკნა ჩემთვის აკავად მეასე ხარისხოვანია. ახლა თუ კი შევხედავთ თვითონ აი შემდეგ რა წამოვიდა ლექციაზე, ეს იყო იმის სცენა ტიტანიკიდან. ზოგადად მემარცხენეებს უყვართ ეგეთი რაღაცა, რომ ხშირად ლაპარაკობენ იმაზე, რომ მოსახლეობის ზრდა იწვევს უამრავ პრობლემებს. რაც ხშირად იქნა, ხშირად კი არა, საფუძვლიანად იქნა უარყოფილი, ამას ქვია ნეომალთუსიანიზმი. ლექციაში გაიზღერა ამ ნეომალთუსიანიზმურმა ტონალობებმა, რაც მას საშინად არ მომწონს. მე ვთვლი, რომ ადამიანები გამრავლებას ხელი არ უნდა შეუშალოთ. ადამიანების გამრავლება პირიქით არის სიკეთე და ადამიანი, მაგაზე ერთადერთი ადამიანის აქ ლექცია, ადამიანები არის ერთადერთი სახეობა, რომელიც გამრავლების შედეგად კი არ იმაში კი არ თავსდება, რა ქვია, დეფიციტში. არამედ პირიქით წარმოქმნის უფრო მეტ დოვლას და სულ უფრო მეტ დოვლას. ეს არის თავისუფალი ბაზრის დამსახურება, თუ კი მივცეთ ამის საშუალებას ადამიანებს. ამიტომ მე მაგას ასე ვთქვათ, unbinded. ინგლისურად ვთქვათ. შემდეგ რო გავაგრძელოთ, კი, უკვე მივდივარ კითხვისკენ. აი უშუალო კლიმატის ცვლილებას რაც შეეხება. აქ რამდენიმე პუნქტია. მე რამდენიმე სტატია დავდი, არ ვიცი გაიცანით თუ არა, მაგრამ მთავარი რაც სტატიებში მონა თქმა არის შემდეგი. ლაპარაკი იმაზე კი არ არის, კლიმატის ცვლილება ხდება თუ არა. ამას ისინიც კი ვინც თვლებენ climate change denier-ებ, ისინიც არ უარყოფენ უმრავლესობა ყოველთვის, შეგრო რა ძალიან კლანზე. მეორე არც არ უარყოფს ამათი უმრავლესობა, რომ ადამიანის მონაწილეობით ხდება ეს კლიმატის ცვლილება, თქვენ წარმოიდგინეთ. რადგან მიდის მთავარი კამათი, ეგ არის ადამიანი არის თუ არა კლიმატის ცვლილების მთავარი გამომწვევი. და ეს ლექციაში არ იყო გაჟღერებული. ანუ მთავარი გამომწვევი არის თუ არა ადამიანი. და ამას მე მოყვება რამდენიმე ზეგნადები კითხვა. რაიმე პოლიტიკურ ღონისძიებებს უნდა მიმართოთ თუ არა იმისთვის, რო შევაჩეროთ, აკე თუ კი ადამიანი მთავარი გამომწვევი კლიმატის ცვლილებისა, იმის რომ შევაჩეროთ ადამიანის მიერ გამოწვეული გლობალური დათბობა. და შემდეგ კიდე ამას მოყვება კითხვა, რამდენად ეფექტური იქნება ესეთი ღონისძიებები. პასუხი ამ კითხვებზე არის ხშირ შემთხვევაში
არც თუ ისე ცალსახად თვალნათელი როგორც ლექციაში ხო წარმოგდგილი. მაგალითად პლევა ჩაატარეს და დაადგინეს რომ მიუღათ იმისა რომ მეცნიერების ხო ადრე აღვდნენ 97%-ს, ეხლა თქვენ 98%-ით თვითონ არ ვიცი შეიძლება რაღაც ცოტა დავამოდი ეს, მაგრამ ხო 97%-ით მეცნიერების თახდება რომ ადამიანი არის ის გლობალური დათბობის გამომწვევი დაში. სინამდვილეში რომ გამოიკული ეს და კითხეს ამ მეცნიერებს რამდენი პროცენტი თვლიდა რომ ადამიანის მთავარი გამომწვევი გლობალური დათბობის აღმოჩნდა ესეთი არის 1.6%. ანუ ანუ თავარი გამომწვევი გლობალური დათბობის გლობალური დათბობის უამრავი რაღაც შეიძლება იყოს დაწყებული მზის ციკლებიდან და დამთავრებული მიდიო რა ქვია და დამთავრებული აი რაც სადაც იყო ლაპარაკი მაგრამ იყო ლაპარაკი სხვა კუთხით აი ვულკანებმა რომ გამოაქვეს რაღაც CO2 და რაღაც შემდეგ ანუ მაგალითად კონსენსუსი არ არსებობს ადამიანებს თავი გამომწვევი არც იმაზე არსებობს კონსენსუსი დღეს და აქ უნდა გავაკეთოთ თუ რაღაც პოლიტიკური ღონისძიებები რაც ვისი მთავარი გამოხატულებაც არის carbon tax ანუ ნახშირბადის გამოყოფაზე გადასახადების დაწესება რაც ფაქტიურად მოკლავს ეკონომიკას პირველ რიგში განვითარებად ქვეყნებში და მათ შორის საქართველოში ხო აფრიკის და აზიის განვითარებად ქვეყნებში თუ თავიდანვე და გამოიწვიოს უამრავი ადამიანის სიღარიბით და შიმშილით მოკლას. ანუ, როცა რაღაცაზე ლაპარაკობთ, უნდა შევაფასოთ საწინააღმდეგო მხარეს, ხო? ანუ მეორე მხარეს რა დგას. და რაც შეეხება თვითონ აი კითხვას, კითხვისკენ მივდივარ ახლა უკვე. ხო, და ერთის, ანუ ადამიანები ხშირად თვლიან, რომ აი სახელმწიფო თუ რაღაცა გააკეთა ეს ყველაფერი არის ეფექტური იქნება. ისიც კი არ არის დადგენილი, რომ აი ნოლზე თუ დავსვამ ნახშირორჟანგის გამოყოფას ინდუსტრიების მიერ, სხვადასხვა ქვეყნების ინდუსტრიების მიერ. ამას რაიმე ეფექტი მოყვება გლობალურად და თავის თავიდანაც. მაგრამ ის ეფექტი მოყვება, რომ ადამიანების ძირითად უამრავი ადამიანი გაღარიბდება და შიმშილი ციკლით ცხოვრება გაწეული. და ბოლოს რაც მინდა ვთქვა, არის ეგეთი ცნება, რასაც ქვია მეცნიერიზმი, ანუ ინგლისურად ქვია scientism. მეცნიერიზმი გულისხმობს იმას, რომ მეცნიერება არის აყვანი რაღაც პიედესტალს, ხო დამოწმო მე თქვა რომ მე გარდა იმისა რომ არც მემარჯვენე ვარ და არც მემარცხენე, ამასთან ვარ ათეისტი. ანუ აგნოსტიკოსიც ვარ და ათეისტი, თუ ათეისტი ვარ. და ერთი ანაინავს რომ აგნოსტიკოსი ვარ, აპრიორი ათეისტი. მაგრამ ნუ ვიდიოა ხო თქვენ? ანუ მეცნიერება, ანუ მეცნიერების შემთხვევაში აყვანილია ღმერთის პიედესტალზე, რომელიც არის შეუმცდარი. და ხო, აი კითხვა გორებს იმაში, რამდენად გამართლებული ესეთი რწმენა მეცნიერებისა, რომელიც უამრავია შემწერა. აი მაგალითად მე ექიმი ვარ და ყვებაშიც კი შემწერ ამერიკის მეცნიერთა გაიდლაინები არის იყო ისეთი, რომ კვერცხის და კარაქის ჭამარი საშინელება და ასე შემდეგ, ეხლა გაიგოთ თუ რა სურათს აყოფილა საშინელება. ესეთი რაღაცები შეცდომებს უამრავი ხდება მეცნიერებაში. რაღაცები ჯერ ამბობენ რომ ესია, მე ამბობენ რომ არა ესია აყოფილა ისე ყოფილა. იგივე ოზონის და ასე შემდეგ. ანუ იქნებ უფრო ჯანსაღი მიდგომა არის ჯანსაღი აგნოსტიციზმი, ანუ სკეპტიციზმი როცა ვლაპარაკობთ ესეთ საკითხებს. დიდი მადლობა. აბსოლუტურად გეთანხმებით ბოლომდე. ძალიან ბევრი კითხვა გადასმული და ალბათ ვერ იმას ვიზაურებია, თუმცა ერთი რამ დავამახსოვრდა თავიდან. გიორგი ზუსტად ვიცი რა თქმა უნდა, მე და შენ ვიცნობ ერთმანეთს და ვიცი შენი შეხედულებები და სრულიად გეთანხმები იმაში, რომ შენთვის დეჩერი აბსოლუტურად არაფერს არ წარმოადგენს ისე როგორც თქვა მალნებელი. კი ბატონო, მაგრამ გავითვალისწინოთ ის, რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის საქართველოში ან არასაქართველოში ან კიდევ თან სოფლიოში ის წარმოადგენს ისე როგორც თქვა ანალოგიების აფიქსონეები, ასე ვთქვათ, მარცხენა ფლანგიდან. ანუ აქ არ არის ლაპარაკი, ვთქვათ, შენზე და ჩემზე, რომლებზეც თulit რო არც ერთ პოლიტიკურ სპექტრს არ მიეკუთვნებით, ასე გვინდა ყოველ შემთხვევაში, მაგრამ სადღაც მაინც ვეწერებით, ახლა გვინდა თუ არ გვინდა, მაგრამ ნუ ჩვენ არ ვაგიეროთ ამას და ეს ჩვენი უფლება არის. ყველა იმ საკითხის როდესაც ლაპარაკობდი რომ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლების გამოხატულებაზე ფუნდამენტში გეთანხმები და მე ცოტა დავიმენი, მაგრამ არ აღვშენ და ბოლო საკითხი რომელზედაც კითხვა დასვი, შეიძლება თუ არა გაღმერთება მეცნიერებისა და პედესტალზე აყვანა, ცალსახარი პასუხი რომ არა. თუ ვინმე თქვა ეს დაინახა ან ჩემ გამოსვლებში ან ჩემს ასე ვთქვათ შიდა პრეზენტაციებში ან ბოდიში მინდა მოგიხადოთ, რა თქმა უნდა ეს ასე არ არის, არასოდეს არ მიწყვეს და პირველი ადამიანი ვარ, რომელიც მთელი ჰიბლი მეცნიერებისა მდგომარეობს იმაში, რომ განსხვავებით რელიგიებისგან, მაგალითად ანების მერი სხვა რაღაც აზრთა წყობილან არის ის, რომ თავისი შეცდომის აღიარება შეუძლია. აქ უბრალოდ ლაპარაკია იმას და ეს აბსოლუტურად მისაღებია და ცხადია, რომ რასაც მეცნიერები ამბობენ 97% მეცნიერები
ის ჯერთი ეს 97% არ ვიცი მე სიმართლეობის ფაქტორი რომ ვეძიე და შემდეგ სტატისტიკას რომ ჩავხედე ყველაზე უფრო კონკრეტული ადამიანები რო იყვნენ ჩამოწერილები და მათი ასე ვთქვათ გამოქვეყნებულები მხოლოდ ამის მერე მოვიტანა და გამოვითვალა და 98%-ია დაიწია თუ არ დაიწია არ ვიცი მაგრამ ეს მანახა სტატისტიკა სხვათა შორის ამისი კორესპონდენტული მართალია NASA-ზე იყო მაგრამ ვიკიპედიაზე დაწერილი დადებული რომელიც ერიდირებულია და დახურულია ფაილი უკვე რაც ნიშნავს რომ გაიარა რა მეტნაკლები ცენზი მაგრამ ამასაც თავი რო დავანებოთ ცხადია გენახები რო არა მაგრამ აქ ერთი ასე ვთქვათ ჩემი მოსაზრება მინდა დავამატო შეიძლება რაღაცა პარადიგმა იყოს მცდარი და ყოფილიყო, ან თქვა იგივე სამედიცინო პროტოკოლი, ხო? და ნუ შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ არის. მედიცინა იქნება თუ ცალკეებული დარგი, ბიოლოგია თუ ნებისმიერი თქვა რაიმე ერთ მიმართულებაზე, აქ შეცდომის ალბათობა გაცილებით უფრო მაღალია, მაგრამ ჩვეულებრივი სტატისტიკის მიხედვით მე ასე მგონია, როდესაც და სპეციალურად ახსენე, რომ უამრავი სამეცნიერო დარგი და მეცნიერება არის ჩართული ამ საკითხში და მათი სფეროებიდან აღებული მასალა ინტერპრეტირებული და შემდეგ რაღაცა დასკვნა დადებული და ყველაფერი ეს სინთეზში თუ გვანახებს ამას, შეიძლება სადღაც შეცდომა იყოს, მაგრამ გენერალური ხაზი არ ამგონია, რომ ვერ დავიჯერებ, რომ ასე ვთქვათ, უბრალოდ ვერ დავიჯერებ, რომ ძალიან ცდებოდნენ. კორექციები ყოველთვის იქნებოდა ევოლუციურ მოძღვრებას, მაგალითად, დღემდე აკორექტირებენ. იმას ფარდობიტობის თეორიას დღემდე აკორექტირებენ. აღარ არის ლაპარაკი კვანტური მექანიკაზე, ხო? მაგრამ გენერალური ხაზი მეტნაკლებად ალბათ გაჩვენებს, რომ სწორი მიმართულებით მიდიხართ. თუმცა სრულიად დეთანხმები, რომ რა თქმა უნდა, პედესტალზე აყვანა არ შეიძლება. შეიძლება ჩემი ზედმეტად ემოციური მეცნიერების დაცვისა და ადვოკატირების, ასე ვთქვათ, ტონი მოდის იქიდან, რომ ამ საქმეს ვემსახურები, ანუ აკადემიურ მეცნიერებას დავალებე თავი და გადავწყვიტე, რომ იმიტომ გავხდი რედაქტორიც და პრინციპში იმიტომაც მომწონს ეს საქმე, რომ ინტერპრეტაციებზე და კომუნიკაციებზე მიმართო გაცილებით უფრო მეტი დრო, ვიდრე ვთქვათ აკადემიურ კვლევაზე. იმიტომ რომ ჩვენ ვინც ვთქვათ ბუნებისმეტყველებასთან დაკავშირებული ადამიანები ვართ, ისედაც ვკითხულობთ ამაებს და ვიცით აკადემიური წინ და ძალიან ბევრი ადამიანს არ აქვს დრო, მაგრამ ინტერესი აქვს გაიგოს რაღაცა. და მთელი უბედურებაც მე მგონი ეს არის, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აკადემიური მეცნიერება სადღაც ჯანდაბაში მიდის და ადამიანები, რიგითი მოქალაქეები მივდივართ სხვა სადაცვანა გადაკვეთის წერტილები არ არის და მე მგონი მნიშვნელოვანია, რომ ინტერპრეტაციები აქ და დისკუსიები ან დავა იყოს ან დებატები იყოს, სხვა შორის ძალიან გულისხმობს, რომ დებატები არ არის ხოლმე თქვა და რაღაც გამოდივართ აქ და საჯარო ლექციებზე ვხდებით, ხო? ეხლა მაგალითად სიამოვნებით ნახებოდა გიორგის და თქვა შეულებრივი დებატის რეჟიმი ან რაღაც აქ რაღაცა ხო мама ირაკლისთან არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ისე რა. არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ირაკლისი დათქვი. ნებისმიერ ადამიანთან ვისთან და შესაძლებელია დებატი. აი დებატების კულტურა თქო, არ აქვს, მაგრამ გაცნე არა, მაგრამ ამისი კულტურა სიმართლეობით თქო, არ ვიცი. ეხლა დიდი თქო ტელევიზორში დამიცხია ვიკაცისთვის, ხო, მაგრამ ეს არ არის დებატები. მაგრამ საინტერესო იქნებოდა, იმიტომ რომ ერთი არის ლექციას ისმის ადამიანი და მართლაც შეება ვიღაცა შტაბისკლება რო პედესტალზე არ ყოს რაღაცა და მეორე არის, როდესაც კამათი არის და მეტნაკლები ჭეშმარიტება, მაშინ იბადება. ძირითადად არ ვიცი ხოლმე, მე ბევრი საკითხს არ მეთანხმები, რაც გიორგი თქვა, ანუ თუ ასეთი შტაბისკლება დარჩა ლექციიდან it was not intended, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმენზე რაც მე წარმოვადგინე ისე როგორც შემილია ყველა სლაიდის უკან, არც ერთი სლაიდი არ დამიდევს ეს ელემენტარულად ჩემი კონტრაქტი ნეშნალ ჯიოგრაფიკთან კრძალავს ამას, არ არის ისეთი რომელიც გამყარებული არ იყოს მაღალი იმპაქტი ფაქტორის გამოქვეყნებაზე, გამოქვეყნებული აკადემიური მასალიდან. ის ცდება თუ არა, ეს უკვე მეორე კიდე ცალცალკე დისკუსიის საგანია, მაგრამ არც ერთი ტაბლოიდური ინფორმაცია არ არის, თუმცა ვეცადე ტაბლოიდურად გამომეცა. ნუ ტაბლოიდში ცუდი არაფერი არ არის. შეიძლება ბაშა გიყვარდეს. ერთი ხოდა მოგჭერდეს, რომ დროში ეპა გავრეზა. უბრალოდ რა ამით და ისეთი ხოდა, აი რა გვაადარებს ზოგადად კლაიმეტ ჩენჯი რა, ზოგს უფრო სიცხე უყვარს, ზოგს უფრო სიცხე ვთქვა გემოვნების ამბავი, ხო? გვაადარებს იმიტომ, რომ შიშია, რომ რაღაცა ისეთი მოხდება, რომ დავიღუპებით რაღაცა მომენტში მივოდიკამდე, რომ კატასტროფა მოხდება რა. და სხვა და შორის დავამთავრე კამერა დისპლეი. მე იაკი ფოლზე ესე რომ ისოდეთ, თქვენ გიორგი მე მაგალითად ხო იმის შეში, მაგრამ შიმშილით არ მოვხვდი, იმიტომ რომ არ ვცხოვრობ ისეთ განვითარებულ და GDP-ს ისეთი GDP-ს ყველა ქვეყანაში, როგორც ამერიკა არის მაგალითად ან დანია რა. ხო და შენ რომ მიკრძალავ მე რაღაცებს, ხო აი ამ თეზისებით, შენ იმიტომ მიკრძალავ, რომ შენ არ გამტირობ მესმის, უბრალოდ აი ტიპაჟზე ვიძახი, ვინც უფრო მეტად არის ამ აზროვნებით გამშალული და ხო უფრო მეტად არის ჩახედული, ხო?
იმას სხვა საზრუნავია, რა ხო მასალოს პირამიდა ყველა მიწის და იწოდა სხვაგან არის გასული რა და არის მოსახლეობის ის ნაწილი, სოფლიოს დიდი ნაწილი არის ეს, ვინც ღარიბად ცხოვრობს და სხვა რადარდებს ხლაიმე ჩენჯი რა. იმას არ დადებს ის რომ ნორმალურად იცხოვროს, ხამებს შეერმა არ დაიწინოს, ბავშვი შიმშილით არ მოუკვდეს. იმას ჯერ ეგ უნდა გადაუწყოთ და მერე ხლაიმე ჩენჯი. შეროდესაც ჯერ ხლაიმე ჩენჯს უწყვეტავ, იმას მშიერი ბავშვი რჩება ხამი დასაძინება. აი სად არის ის ოქროჩუალები, რომელთაც შენ გინდა დაარეგულირო ეს პრობლემა. და შეესთავაზო ამ ღარი ქვეყნებს ის შესაძლებლობა რომ ეკონომიკურად განვითარდეს. არა იმის ხარჯზე რომ აუკრძალო თქვა რაღაცა სქემები, არამედ პირიქით თქვა ტექნოლოგიური წინსვლა მოახდინო, რაღაც სხვა გააკეთო. მოდი განვითარებულმა ქვეყნებმა შეზღუდოთ თავისთან წარმოებები და განვითარებაც მისცენ უკვე. არ ვიცი რა შეიძლება. ხო, არ ვიცი, მე ამაზე მოპასუხე ნამდვილად ვერ იქნები, იმიტომ რომ climate change, კლიმატის ცვლილება ხა ჩემი პრეზენტაციის კურსით უბრალოდ დაემთხვა რომ ეს საინტერესო თემად მომეჩვენა, იმიტომ ისე რომ სოციალურ ქსელში იყო დებატები ჩემსა და ჩემ მეგობრებს შორის, ჩემსა და მეგობრებს შორის კი არა, მაკვირდებელი მე გაუქმებული მაქვს ერთი fake account-ი მაქვს, რომელიც face მართავ იმის National Geographic-ის უორი კაცი პოსტი დამატებული, მაგრამ ვიღაცებს რომ უყურებ, ანუ ჩემი ძველი account-ი აღარა მაქვს, უყურებ, ძალიან ისეთი აქტუალური ის იყო რა ქვია, გასვლა გამოსვლა საკითხი და ვიფიქრე რომ ეს არის რელევანტური ეს პროცესი ამ დროს. ანუ კიდევ ერთხელ ეს ლექცია რა თქმა უნდა არ არის იმისი მიზანი არ არის რომ კლიმატის ცვლილება ნომერ 1 პრობლემად აღიაროს და მოვითხოვოთ მით უმეტეს მსგავსი არაფერი არ ყოფილა ლექციიდან რომ მოვითხოვოთ რომ მხოლოდ ეს უნდა დაიძლიოს და ყველაფერი კარგად იქნება. სამყაროს თავისი ლოგიკა აქვს, თქვენ რასაცანეთ იმის მოგვარებასაც თავისი ლოგიკა აქვს და ადამიანები ფიქრობენ ამაზე და არც არავის უთქვავს ალბათ მე არც გამიგია რომ ვიღაცამ თქვა რომ რაღაც მესამე სამყაროს სოფლიოს რომელიც ნაწილი ალბათ ჩვენ საერთოდ კიდევაც რაღაცა გარკვეულწილად რაიმეს უწესებენ ან მათ კიდევ უფრო აღარიბებენ და ესენი რა ქვია დასავლეთის ქვეყნები კიდევ უფრო მდიდრდებიან რაღაცა ეს დისკურსი კლიმატის ცვლილებასთან ვერ ვაკავშირებ რასაც განსაზღვრა. ვერ ვაკავშირებ, შენ თვითონ იცი რომ ადამიანის მიერ წარმოებული ეს არ რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ ნიშნავს არა გავაჩეროთ არა უკაცრავად არც ერთხელ არ მიხოთ უნდა გავაჩეროთ. კითხვა იყო ზუსტად რომ რა უნდა ვქნათ და რაღაცა რეგულაციები და გუთხარი კიდევ ზომი არ ვიცი ეს ალბათ პოლიტიკოსები რაღაცა რეგულაციები შესაძლებელია შექმნა ტემპერატურის პატარა გაზრდა თქვა შეიძლება 0.00001% მარა შექმნა ხო ეგრეა ხო კი გონჩელი უნდა და უნდა ჩაიცვა უნდა იარო რაღაც სხვა უფრო ნატურალური მეთოდი შესაძლებელია შესაძლებელია გეთახმებით კი უბრალოდ არ ამგონიო რომ ვიყო ამისი მოპასუხე ანუ ამ გლობალური საკითხის რომელსაც თქვენ სვავთ სამყაროს მოწყობისა როგორი უნდა იყოს კატრინაზე რო ვლაპარაკობ და არანაირი მტკიცებულება არ არსებობს რომ აი ეს ურაგანები და რაღაცეები მომატება არის პირდაპირ დაკავშირებული ან ირიბად დაკავშირებული კლიმატის ცვლილებებთან ან მომავალი წლების განმავლობაში თუ კი კლიმატის ცვლილება იქნება აი ამგვარი კატასტროფების რაოდენობა მოიმატებს. მოდი ამაზე შევთავაზოთ. არა, ვერ შევთანხმდებით, იმიტომ რომ you're in the bubble. მაგრამ არა, ეს უმრობა იქით იყოს, რა თქმა უნდა, გეხურები, მაგრამ ამაზე ჩემზე უკეთესად ზუსტად ის საიტებს ეს საუბარია. კი ბატონო, თუმცა შესაძლებელია რომ თქვა რაოდენობის არ იყოს, იმიტომ რომ რაღაცა კონკრეტული სტატისტიკური მასალა, კონკრეტული მონაცემები არსებობს. ჩაუშდეს თუ გინდა, მე და შენ ახლა მე ღრმატარა რაც სწორად მომწეს მანამდე შენიშნა რომ რო გამოდის რომ ბიოლოგიკაცა და კლიმატის ცვლილებაზე რო ლაპარაკობა, ვინ მოგცა ამის უფლებაო? უფლება ამან მოწა, რა თქმა უნდა, რომ ზოგადად მეცნიერება მესმის საბუნების მეტყოლ და შემიძლია ინტერპრეტაცია გავაკეთო როგორც რედაქტორმა და მოგიყვეთ ჩემნაირებს, რომლებიც ძალიან ჩახეგული არა ვარ ამაში, ნუ ოდნავ უფრო მეტად. შეიძლება მისცემ მე შენ შეგვიძლია დავშდეთ, ცალცალკე თუ დაგვაინტერესებს და შევიწავოთ, შეიძლება გაკეთო კიდევაც რომ NASA-ში მოგროვილი ზურზაბაზარი მასალა ყველაფერი ფეიკი ყოფილა. შეიძლება დაგეთო, მოარეთ. მიკარი. დაველოთ გვერდს რომ აღმოვაჩინოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.